გამარჯობა, მე თინათინ გოგოჩაშვილი ვარ, გთავაზობთ კიდევ ერთ გადაცემას ციკლიდან პოლისემია. პოლისემია სიტყვის აზრის მრავალმნიშვნელოვნებას ნიშნავს. ვსაუბრობთ წიგნებზე, ვსაუბრობთ თემებზე ქართული და უცხოური ლიტერატურის მიხედვით. გადაცემა მიმდინარეობს დიალოგის სახით და YouTube არხზე განთავსდება ყოველ ხუთშაბათს 18 საათზე. დღევანდელ დიალოგში მონაწილეობთ მე, თინათინ გოგოჩაშვილი, ფილოლოგი და ფილოლოგი ფოლკლორისტი გოდერძი არაფული. გამარჯობა გოდერძი. გამარჯობათ. ძალიან მიხარია რომ აქ ხარ, დარწმუნებული ვარ ჩემზე უფრო მეტად გაეხარდება შენს აურაცხელ მეგობარს, უცებ შენს ამ სივრცეში შენი გამოჩენა. დღევანდელი ჩვენი საუბარი ეხება ძალიან საინტერესო თემას, რომელსაც პირობითად შეიძლება ვუწოდოთ ასე. მონადირის ან მონადირული პარადიგმა ქართულ ლიტერატურაში და როდესაც ვამბობთ ლიტერატურაში გულისხმობთ როგორც მითოლოგიას, ასევე ისტორიულ შინაარსებს, რომლებიც ძალიან ახლოს დგას მითოლოგიასთან და მხატვრულ ლიტერატურასაც უძველესი დროიდან მოყოლებული ვიდრე დღემდე. რა თქმა უნდა, მითოლოგიას ვახსენებთ თუ არა, პირველი გმირი, რომელიც გაახსენდება ქართველს, ქართული მითოლოგიიდან, ეს არის ამირანი, რომელმაც დიდხანს იცხოვრა ქართულ მითებში, ძალიან დიდი ხნიდან მოყოლებული, გადმოვიდა ქართულ ლიტერატურაში და იქცა სიმბოლოდ და სხვათა შორის არაერთგვაროვან სიმბოლოდ, ის არის გმირი, ის არის გამტაცებელი, ის არის ძლეველი ყველასი და დამმარცხებელი და 1000 გვარი სახით შეიძლება წარმოვიდგინოთ ამირანის სახე ქართული ლიტერატურისთვის და ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ვრცელი, ბევრის მომცველი სახე ზოგადად ჩვენთვის ქართველებისთვის. რა სიტყვი ამაზე ძალიან მოკლედ რო გვიამბო ამირანის მითი, იმიტომ რომ შესაძლებელია მაინც არის ვინმე, ვისაც სახელი კი გაუგონია, მაგრამ რაღაცა მითი მაინც და მაინც არ ახსოვს თავიდან ბოლომდე კარგად. თუმცა ამიცაც მრავალი წახნაგი აქვს, სხვადასხვა სახიტყვებია, ისევე როგორც ფოლკლორის ნებისმიერი ნიმუში არის ხოლმე რაღაცა სხვადასხვა ვარიანტის წარმოდგენილი. მაინც რაღაცა ერთხას რომ მივყვეთ და ამ მითის შესახებ თქვათ თუ რა შინაარსისა ეს მითი და რას ასახავს ის. მოგესალმებით. ამირანის თქმულება, უძველესი თქმულება არის თვითონ შიგ ნაწარმოები ამბავში შემონახული პლასტები ვიგვანიშნებს ამაზე და როგორც თავიდან იწყება ამბავი ამირანისა, მონადირე ვინმე სულ კალმახს გაუგონია ნადირობისას უცნაური კვნესა, მიუგნია გამოქვაბულში ქალღმერთ დალისთვის ქალღმერთ დალის უთქვამს მისთვის ის საიდუმლო, რომელიც არავინ იცოდა, მხოლოდ სულ კალმახმა შეინახა ეს საიდუმლო, ეს იყო ამირანის დაბადების საიდუმლო და უთხრა რომ ეყოლებოდა ძე, რომელიც უძლიერესი იქნებოდა, რომ დასცლოდა მოურევნელი გმირიც, რომ დასცლოდა მას თავისი დღენი. მაგრამ ხდება ანუ დედის მუცელში რო გაეტარებინა ის რო რაც ბოლომდე რაც მას დღენი უნდა გაეტარებინა, მაგრამ არ მოხდა ესე და ამიტომ იძულებულია დალი რომ ხანაირად იშვას ამირანი დაიბადოს ნაადრევად, დაიბადოს სულკალმახის ხელში და სულკალმახმა იშვილოს ის. ურჩევს როგორ გაზარდოს მერე ამირანი ხარის ფაშვის და ასე შემდეგ, რომ მან სრულყოფილებამდე მიაღწიოს თუნდაც და რაც დააკლდა დედის მუცელში. სულკალმახს ეძნელება, მაგრამ მაინც გაკვეთს დალის, ამოიყვანს ჩვილ ბავშვს, წამოიყვანს და გაზრდიან ის და როგორც თქმულება გვეუბნება, თითქოს მისი მეუღლე დარეჯანი. სულკალმახი უცნაური სახელიც კი ჰქვია სულკალმახს, აბა მაშ რა უნდა ერქვას იმ ადამიანს, ვინც მართლაც აი ესე წრფელად, ალალად მიიღებს მოულოდნელ უზარმაზარ აი ესეთ რაღაც საჩუქარს, განს, იცის მის შესახებ ბევრი რამ, მაგრამ იმარხავს გულში და მოყავს და ესე ზრდის. სულკალმახი ჰქვია, ალბათ კალმახის სულის პატრონი, მშვიდის სულის, უცოდველი, უბოროტო სულის პატრონი და მისი მეუღლე დარეჯანი. იქნება ამიტომაც ეწოდა დარეჯანის ძე ამირანს. სხვათა შორის ხევსურეთში არის ესე
დედის მხრიდან სახელის დარქმევა არის ასეთი სახელები, ქალიდან რომ ვქვიან სახელი მაგალითად თამარის ძე, ალბათ თამარის გაზრდილს, მარაის ძე ალბათ მარაის გაზრდილს, ნათელი ძე ნათელას გაზრდილს და ასევე ეწოდა დარეჯანის ძე ამირანსაც ალბათ დარეჯანის გაზრდილს. მე აქ ამირანზე აღარ გავაგრძელებ ბევრ თხრობას, ისინი ობალად დარჩნენ თვითონ სულკალმახის შვილები ბადრი და უსუპი და ნაშვილები ამირანი მოიზარდნენ ერთად ობლობით, იმიტომ რომ ადრე გარდაიცვალნენ მოხუცებული მშობლები და ამ ობლობაში სხვა რითი ირჩევდნენ თავს ნადირობით. აი სწორედ ამ ეპიზოდმა დამაინტერესა, რომ ეს ეპიზოდი ნადირობის მერე რაღაც გამორჩეულ ნადირის კვალზე გაყოლა, განსაკუთრებულ ადგილამდე ან განძამდე მისვლა, ერთგვარი სიუჟეტური ხაზი გამოჩნდა, რომელიც ბევრჯერ მეორდება ქართულ ნაწარმოებებში, ქართულ თხრობაში, ქართველების მიერ შექმნილ ამბებში. აი ეს თხრობა, ესე სიუჟეტის ესე განვითარება, რომ მონადირე, რომელიც გამოუდგება, გაედევნება გამორჩეულ ნადირს და მიდის განძამდე, აი ეს სიუჟეტი როგორც ვთქვით, მეორდება არა მარტო ამირანის თქმულებაში, არამედ სხვაგანაც ისტორიულ თხზულებაში, თუნდაც ჰაგიოგრაფიაში ჩანს, თუნდაც ლიტერატურაშიც. ამირანი მას მერე რაც უკვე ძმებთან ერთად ნადირობას იწყებს, მოულოდნელად გადაეყრება ოქროს რქიან ირემს, რომლის დევნაშიც მიადგება უცნაურ ციხე კოშკს, რომელსაც შეუვალი აქვს კარები და თქმულება გეუბნება, რომ სადაც რომ ზემპირი მოჰკრა, ამირანმა მუხლი მგლისი შელეწავს კარს, შევა იქ და ხვდება გმირით სამცომი გარდაცვლილი, მისი ანდერძი, რომ ქვეყნად მუსრა დევები, რომ იყო თითქოს ძმის წული უსუპისად, ქვეყნად მუსრა დევები და გარდა ბაყბაყანისა არავისი ვალი არ დარჩენია, მხოლოდ ბაყბაყანის ვალი დარჩა და უნდა ბაყბაყანის დამარცხებაც, ვინც ამ ვალს მოაშორებს, ალალ ჩემი ქონება ომისო, ალალ ცხენი, ალალ შუბი და ასე შემდეგ. ამირანი სწორედ აქედან იწყებს თავის ამირანობას. მანამდე ამირანმა არ იცის როგორია, ვინ არის, რა არის, რა ძალას ფლობს, რა უნდა აკეთოს წუთის სოფელში და მისი ძმები ჩვეულებრივად ნადირობენ. და აი აქედან იწყება უკვე ამირანის ამირანობა, ამირანის ამირანული გზა. ის თელს დედამიწას თუ ესე შეიძლება ითქვას, მთელს მაშინდელ წუთის სოფელს ათავისუფლებს ბოროტებისგან, დევებისგან, მძლავრებისგან და მათ ნელ-ნელა ხოცავს, მათ ნელ-ნელა აშორებს კაცთა მოდგმას, ათავისუფლებს კაცთა მოდგმას მათი ძალმომრეობისაგან. და აი ამ დევნაში მერე ამირანი იქამდე გაამაყდება, რომ თავის მძლეველი აღარავინ ეგონება. ამირანის ცხოვრება მერე სხვანაირად მიდის, უკვე სხვა მდგომარეობაში გადადის, უკვე გაამპარტაოლებული ამირანისა, მაგრამ მე ძირითადად ამან დამაინტერესა, რომ ამირანი გარკვეულმა ნადირს დევნამ მიიყვანა მის ახალ მდგომარეობამდე, მის მეტამორფოზამდე თუ მისი ძალების გაღვიძებამდე. ამირანში გაიღვიძა ამირანობამ და ამირანმა დაიწყო ის ცხოვრება, რა ცხოვრებითაც უნდა ეცხოვრა, ის უნდა ყოფილიყო გამანთავისუფლებელი სოფლისა, გამწმენდელი ბოროტი ძალებისაგან. დაახლოებით ამგვარივე სიუჟეტი თითქოს არის მერე ფარნავაზის ამბავშიც. იცი რა, მოდი ესე გავაკეთოთ, მე დავინტერესდი ახლა ამ მომენტით, როდესაც შენ ამბობ, რომ რაღაც მომენტამდე ამირანი მიდის ასე, აი ამგვარად ცხოვრობს და შემდეგ ხდება უკვე მისი გაამპარტავნება. ანუ ჩვენ გვაქვს მითოლოგიის, თუ აი ხა ფარნავაზე გასაგებია, ისტორიული თხრობის რაღაცა ისეთი ნარატივები, რომელშიც გმირი პოულობს რაღაცა მთავარ მიზანს. და მერე როგორ იქცევა, იმიტომ რომ ნაწილი გმირებისა, აი სწორედ ისე როგორც ამირანის შემთხვევაში მოხდა, ანალოგიურად თითქოს შორდება იმ თავის პირველ მიზანს და მიდის რაღაცა სხვა გზით. ანუ თითქოს ვერ იმარხავს იმას, რაც მას მიეცა. ამიტომ მოდი ახლა მართლაც ესე ვქნათ ამირანზე აქ გავჩერდეთ და ფარნავაზის შესახებ თხრობა, რომელიც ძალიან გავს, რა თქმა უნდა, მითს, მაგრამ ჩვენ არ შეგვიძლია და არც აქვს უფლება, რომ ხა თავიდან ბოლომდე ეს ყველაფერი მითად მივიჩნიოთ. რა თქმა უნდა, ის არის რაღაცა შემოსილი, რაღაცნაირი მხატვრული შარავანდედით, რომელიც მას მითოლოგიას ამსგავსებს,
მაგრამ ამავე დროს მასში უნდა იყოს რაღაცა სიმართლის დიდი ნაწილი, ხო? აი ეხლა ამ ისტორიულ თხრობაზე მართლაც გადავიდეთ ჯერჯერობით ესე, ხო? აი ფარნავაზის ამბავი, ესეც რო რაღაცა ცოტა თქვა, მიხდი, რომ ისა მსმენელისთვის იყოს გასაგები რაზე ალაპარაკი. ფარნავაზის შესახებ ის ვიცით, რომ მას შემდეგ რაც ალექსანდრე მაკედონელის ლაშქრობის მერე ქართლში გაამეფა ეს ალექსანდრე მაკედონელის მხარდამჭერი აზონი და ამ აზონმა როგორც ალექსანდრე მაკედონელისმა დაუტოვა და მისმა ნინდერმა დაუტოვეს რომ ეცად მის ვასალურ ქვეყანაში თაყვანი ეცად უზენაესი ღმერთისთვის მზისა მთვარისა და ხუთი მნათობისათვის აზონმა ისე უზენაესი ღმერთი სხვა იყო და მზე მთვარი და მისი მნათობები სხვა თუ მზე იყო ღმერთი არა მზე არ იყო ღმერთი უზენაესი ღმერთისთვის და მასთან ერთად მზისა მთვარისა და ხუთი მნათობისათვის აზონმა თავდაპირველად როგორც ისტორია გვეუბნება ასე დაიწყო სწორედ მმართველობა, მაგრამ მერე შემოუმატა კერპები გაცი და გაიმი და სწორედ ამ გაცის და გაიმის თაყვანისცემა და კერპებისადმი თაყვანისცემა და მსახურება უფრო უპირველეს დაღმატებულ მიზნად იქცა, ვიდრე უზენაესი ღმერთის თან თვითონ ჩამოიტანა, ფიზიკურად ჩამოიტანა ეს კერპები აქ არ შევაკეთებია. და ამასთან ერთად დაუწყო დევნა ქართველობას განსაკუთრებით იმათ, ვისაც იარაღის აღება და ვისაც იარაღის ტარება შეეძლო. აგრძალა ქართველებში იარაღის ტარება და ყველას ვისაც ვინც კი მათ თვალში მოუვიდოდა და იარაღის მტარებლად არ მოწინააღმდეგედ მოიაზრებდა, ყველას ხოცდა. აზონის ამ ქცევისგან თავმობეზრებულმა ფარნავაზმა, უბრალოდ მისი ქცევისგან თავმობეზრებულმა ფარნავაზის დედამ ფარნავაზი ჭაბუკობაშივე, ბავშვობაშივე წაიყვანა კავკასიის მთებში, ფაქტიურად იქ აღზარდა, იქ ისწავლა სამამაცო ზნება ფარნავაზმა და როცა უკვე მოიწიფა ჭაბუკობაში შევიდა ნადირობა დაიწყო, მას თანდათან მოაშურა აქეთ ქართლის სანახებს და თანდათან გამოჩნდა მცხეთის ახლოს სანადიროდ თუ სხვა და აი სწორედ დედა ევედრებოდა, ფრთხილობდა, ეშინოდა აზონისგან, რომ აზონი მის სიკეთეს ცუდად დაინახავდა, უბრალოდ არ მოეწონებოდა მისი ესეთი სიკისკასესი ჩაუქე გამორჩეული განადეს სიქველე და მოკლავდა ფარნავას. აქედან გამომდინარე დედა ევედრებოდა მას, რომ წარმოშობით დედა სპარსი იყო და ევედრებოდა დედულეთში სპარსეთში წასვლას. ძალიან არ უნდოდა ფარნავას და გულით უყვარდა სამშობლო და ეძნელებოდა, არ ეთმობოდა სამშობლოს დათმობა და წასვლას ქართლიდან, საქართველოდან. ნახა უცნაური სიზმარი სწორედ აი მორჭოფობაში დედის თხოვნასა და მამულის სიყვარულში გაორებულმა ნახა უცნაური სიზმარი რომ იყო სადღაც თითქოს 4 კედელს შუა თუ სადღაც შენობაში საიდანაც ვერ გადიოდა შემოვიდა მზის სხივი შემოიჭდო წელზე გაიყვანა ველად და ველზე გასულმა მან იხილა მზე ფეხად მიწაზე ჩამოსული მივიდა მასთან მოსწმინდა სახიდან ცვარი და იცხო სახეზე. ამ სიზმრით გაოცებულმა და შეშფოთებულმა გაიღვიძა და უკვე თითქოს გადაწყვეტა მის სიზმრისგან შეშინებულმა სპარსეთში წასვლა, მაგრამ გავიდა ნადირობად. აი სწორედ ეს სიუჟეტი მაინტერესებდა, რომ გავიდა ნადირობად, დევნა უყო ირემს, ამ ირმის დევნაში გავიდა დიღმის ველზე, სადაც სწორედ დაჭრილი ირემი დავარდა კლდის ძირას და მიეწია ფარნავაზიც და აი ამ მომენტში დაასხა დიღმის წვიმამ. ამ დიღმის წვიმისგან თავშეფარების მიზნით იქვე ამოშენებული კარები შენიშნა კლდეში, გამოანგრია ჩუგლუგით, შევიდა და ნახა უამრავი განძი, უზარმაზარი განძი. ეს განძის ამბავი, ანუ ისევ ამოქოლა კარები, განძის ამბავი მიუტანა დედას და დებს და 3 ღამის განმავლობაში ზიდეს ეს განძი გამოზიდეს, გადამალეს მცხეთაში მათთვის ნაცნობ ადგილას და შემდეგ აქედან უკვე იწყება ფარნავაზის ფარნავაზობა. ფარნავაზმა თუ აქამდე არ იცოდა, თქვათ იყო მონადირე, ჰქონდა გულში სამშობლოს სიყვარული და არ იცოდა კონკრეტულად რა ეკეთებინა, როგორ ეშველა თავისი თუნდაც ბედკრული სამშობლოსთვის, ასე ვთქვათ. აი აქედან უკვე იკვეთება მიზანი და ფარნავაზი იწყებს უკვე თავის ფარნავაზობას. მან იცის რა უნდა გააკეთოს. მას შეუთვლის ის ქუჯის
ამ ამბავს, რომ ის ფიქრობს საქართველოს გათავისუფლებას და ქუჯისთან ერთად აპირობს აზონის წინააღმდეგ ბრძოლას, აქვს ამისი რესურსი და იწყება ფარნავაზის ფარნავაზობა და ფარნავაზი მართლაც კარგ ახნის აზონზე გამარჯვების შემდეგ სწორედ იწყებს საქართველოს გამტკიცებას, გაძლიერებას და ერთიან სახელმწიფოდ შეკვრას. აი ეს არის ფარნავაზის ამბავი, ანუ ფარნავაზი სწორედ ისევე როგორც უბრალო მონადირე იწყებს გამორჩეული ნადირის დევნას და მიდის განძამდე და ეს განძი მას ფარნავაზ მართლა იმ ფარნავაზად აქცევს, რითაც დღეს ცნობილია, თორემ ის ჩვენ გვეცოდინებოდა როგორც ერთი ჩვეულებრივი კისკასი გამორჩეული თავქველი მონადირე. სხვათა შორის იცი რა ვიფიქრე, რომ ხომ არ არის ეს მზესთან შეხვედრა და მისი ნამის ცხება, ასე ვთქვათ, ეს რელიგიურ ნარატივათაც ხომ უნდა ჩავთვალოთ ერთგვარად, იმიტომ რომ შემოდის ოზო, რომელსაც შემოაქვს ეს რაღაცა უცხო რელიგია, მანამდე თაყვანისცემდნენ შემოქმედ, ანუ პრინციპში ერთ ღმერთს ემდნენ თაყვანს და შემდეგ აი ამ მზეს და მის ვარსკვლავებს და გარდა ამისა ქართველები ეთაყვანებოდნენ ქართლოსის საფლავს და ვინ არის ქართლოსი? ლეგენდარული წინაპარი, მართლაც უფრო სწორად ბიბლიური წინაპარი, ქართველთა, ვის შტოზეც მოდიან სწორედ ფარნავაზიც. ფარნავაზიც ქართლოსიანი იყო, ამიტომაც შეუთვალა ქუჯიმ, როცა უთხრა ფარნავაზმა, რომ გავერთიანდეთ, დავამარცხოთ აზონი და შენ გახემწიფდი, არაო, ქუჯიმ უთხრა, შენ გმართებს, რადგანაც შენ ახარ ქართლოსიანი, შენ გმართებს ქვეყნის მართვა და შენ გმართებს უპირატესობა და პირველობა. ეს იყო დიდსულოვანი ნაბიჯი მაშინდელი მართლაც ქველი ქართველებისა, დიდსულოვანი ნაბიჯი ქვეყნის გაერთიანებისა და გამტკიცებისა. და ქართლოსიც ალბათ ამის სიმბოლოა, ხო რის გამო დაუპირისპირდა ის თავის დროზე ნებროც, ხო? ნებროც დაუპირისპირდა იმის გამო, რომ ნებროთმა აღმართა რაღაცა დიდი კერპი. თავისი კერპი შექმნა ნებროთმა და მისი თაყვანისცემა ბრძანა. ამის გამო მოხდა ქართლოსის დაპირისპირება ნებროთთან. ანუ რაღაცა იცი, ხა შეიძლება მე ცოტა ვაჭარბებ, მაგრამ მაინც მგონია, რომ აი ეს რელიგიური ნარატივები ერთი ღმერთის თაყვანისცემა, ხო, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ძველ აღთქმაში. პრინციპში რა შეიძლება იყოს სწორი ძველ აღთქმაში, გარდა იმისა, ანუ ქრისტემდე, რომ შენ ერთ ღმერთს ვცემ თაყვანს, ხო? თუ არის ერთი ღმერთის თაყვანისმცემელი, ის უკვე დგას, ხო, სიბაყლის გზაზე, ეს არის სწორედ ისიც, ხო, თავად აბრაამის ამბავიც. ასე რომ ალბათ რაღაცა ეს მომენტი მაინც არის თავისთავად, იმიტომ რომ კერპებს რაღაცა უცნაური სიბნელე მოაქვს. კერპები იქმნება აი რაღაცა წყარამში წასასვლელად და ერთი ღმერთის თაყვანისცემა ინარჩუნებს იმედს იმისას, რომ როდისმე ეს ხალხი გავა ჭეშმარიტების გზაზე. გამონათელზე. კარგი, ეს ფარნავაზის ამბავი ძალიან საინტერესოა და იცი რა, მოდი ახლა გადავიდეთ უკვე მომდევნო ეტაპზე, უკვე ქრისტიანულ ეტაპზე. აი აქაც არის სწორედ მეფეთა ამბებში ჩანს ეს ამირანის შემდეგ უკვე მეფეთა ამბებში ჩანს ასეთი სიუჟეტური ხაზი. ფარნავაზმა თითქმის იგივე ნიშნები გაიარა, იგივე მომენტები, თქვათ იგივე სიუჟეტური ხაზით მივიდა თავის ფარნავაზობამდე. შემდეგ არის მირიან მეფის ამბავი და მირიან მეფის ნადირობა. მირიან მეფე, რომელიც სწორედ ფარნავაზიანი იყო, მოდგმით და მართავდა მაშინდელ ქართლს, იყო ქართლში მცხეთაში და მაშინდელი ქართლის მართველი იყო ეგრეთ წოდებული. აი სწორედ ამ ეპოქაში გამოჩნდა წმინდა ნინო, რომელმაც სამთავროს ტერიტორიაზე მაყლოვანში დაიდო ბინა და იქიდან დაიწყო კურნება და დაკვირვება ამ ხალხისათვის, როგორ სიბნელეში ცხოვრობდა ეს ხალხი და ეს სიბნელე კი მოდიოდა სწორედ აი ამ კერპების თაყვანისცემიდან, რადგანაც ფარნავაზმა თავის სახელობის კერპი აღმართა, ფარნავაზმაც ბოლოს კერპი აღმართა. ეს იყო არმაზი, თუ მას ადრე არმაზი რქმევია და ფარნავაზი ეს სახელიც და სწორედ არმაზის კერპი აღმართა ფარნავაზმა. აი დაუყურებს წმინდა ნინო და ხედავს, რომ ერთგვარ სიბნელე, დიდ სიბნელეშია ეს ხალხი. ეს გაიდა ისევ გაისა და გაიგაციმის კერპი ისე დგას არმაზის კერპის მარჯვნივ და მარცხნივ, თუმცა უპირატესი არმაზის
ხალხის კერპი, მაგრამ ეს კერპებიც დგას. საქმე ის არის, რომ ამ კერპებს ჩვილებს წირავენ და საშინელ ცოდვაში ტრიალებს ეს ხალხი და ამას უპირობო შეუცვლელ მართლ ძალად თუ მფარველ ძალად მიიჩნევენ. წმინდა ნინოს ლოცვით მოხდება ის, რომ ეს კერპები დაემხობა, განადგურდება საშინელი სეტყვისგან, საშინელი სტიქიისგან თითქოს დაემხობა და წმინდა ნინო დარჩება უვნებლად მიუხედავად ამ სტიქიისა. ხალხი ამას არ თulis ამ იმად რომ ეს სიბნელეა და ეს სიბნელე და ეს კერპები უნდა განადგურდნენ. ამას არ მიიღებს, არ თulis მისაღებად. თითქოს ეს რაღაცა ასე ამბობენ, რომ სხვა კერპები მტრობდნენ ჩვენ კერპებს, სხვა კერპები იქ არის ნახსენები, სხვა კერპები ემუქრებოდნენ ჩვენ, გამუდმებული მტრობა ჰქონდათ და ნამდვილად იმათი ზემოქმედების ბრალია, რომ ჩვენი კერპები დაემხნენ. შეებრძოლენ ერთმანეთს კერპებიო და ჩვენი კერპები დამარცხდნენ. და არა ამიტომ, ხო. ამას აი ამ მომენტით ხსნის ხალხი იმას, რომ მათი კერპები დაემხო და არა იმიტომ, რომ ეს წმინდა ნინოს ლოცვამ გამოიწვია, ეს ნათლის თანდათან შემოსვლამ გამოიწვია. წმინდა ნინო განკურნავს ნანა დედოფალს, იქვე კურნავს ახლო მცხოვრებ ადამიანთ, ეს იქნებიან ჩვეულებრივი დაბიონი თუ დიდჩინიანი ადამიანები, კურნავს მათ წმინდა ნინო და ამ კურნებას არიღებს სამეფოს სახლი, უფრო სწორად მირიანი და მისი დიდგვაროვნები. ისინი ამას ცოტა არ იყოს ამრეზით უყურებენ, ამრეზით კი არა, მეფე მირიანი მოინდომებს, რომ აი გავალო სანადიროდო და ნადირობიდან რომ შემოვიქცევიო, ას დაახლოებით ესე შეიძლება გავიგოთ, ვაზღვევინებო წმინდა ნინოს, ვაზღვევინებო ამ საქციელისათვის, რომ ის მოდის, რომ აქ თავისი ახალი რწმენა შემოიტანოს, ახალი რაღაცა შემოიტანოს, რწმენასაც არ არქმევენ ამას. და აი გასული მართლაც თხოთის მთაზე გასულ მირიან მეფეს ემართება ის, რომ რასაც არასდროს არ ელოდა, უბნელდება თვალთ და ზოგან არის რომ თითქოს ჩამობნელდა, მაგრამ რამდენიმე ვერსიაში ასე წერია, რომ არსენ ვერსია და შატმერულის რაღაცა უფრო სულიერი თხრობაა ეგ თავიდან ბოლომდე სხვათა შორის და რაღაცნაირად უფრო ლოგიკური გაგრძელებაა, რომ ესე იგი ყველგან არის და გადმოცემით ესეა, რომ დაბნელდა და ესენი დაეხეტებოდნენ და ერთმანეთს ვერ აგნებდნენ და ასე შემდეგ და აი აქ არის მარტო ასე რომ მირიანი თვითონ იცახის დაბნელდნენ თვალნი ჩემნი, ხოლო თქვენ ხედავთ ნათელსა და ისინი პასუხობენ წინვალეთ ხედავთ ნათელსა მზისას. მხოლოდ მას უბნელდება. ეს ძალიან კარგი პასაჟია, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო სულიერი პასაჟია და იცი რა მეჩვენება მე ზოგადად, რომ აი როდის მიდის ადამიანი სანადიროდ, ხო? ვარსკენსკი წავიდა სანადიროდ, გახსოვს, როდესაც ვერ მობრუნდა, გაურჯულოებული არსკენის გული ვერ მოიდება. გაურჯულოებულებით არსებობენ, რომელსაც არაფერი არ შველი და ესეთია ვარსკენი და მირიანი მიდის სანადიროდ და ეტყობა, იცი რა, ეს არის რაღაცა განსჯის დაფიქრების მომენტი და ამიტომაც მიდის. აი ეს არის ნაბიჯი, რომელსაც ღმერთი გეუბნება, რომ გადმოდგი ჩემსკენ ერთი ნაბიჯი. მე მგონია ეს სანადიროდ წასვლა, რაც არ უნდა ეთქვა მირიანს ხვამაღლა, რომ მე მივდივარ ეხლა და ჩამოვალ და დინოს შავდაღის დავაყრი, ხო? რაც არ უნდა ეთქვა ეს მირიანს, ხო? მისი ეს ნაბიჯი, რომ ის უკვე მიდის იმისთვის, რომ დაფიქრდეს. და ნადირობა ნამდვილად ეს არის. ნადირობა ნამდვილად ეს არის. ადამიანი მიდის იმისთვის სანადიროდ, რომ დაფიქრდეს. გადის და სულსხანაერ ცხოვრებაში, სულსხანაერ გარემოში ექცევა. ეს ზურაბ კიკლაძეს აღნიშნავს, რომ მონადირეებს ორი ცხოვრება აქვთ სწორედ. ერთი წუთის სოფელში, როცა ჩვეულებრივი ადამიანები არიან და მეორე ისინი, როცა წუთის სოფლის მიჯნას იქით გადიან, თითქოს როცა სანადიროდ გადის, როცა სასწორზე დებს თავის სიცოცხლეს. ხო, სიცოცხლესაც დებს სასწორზე. განსაკუთრებულ გარემოში გადის. აი სწორედ იქ თითქოს მოწმიდარი ბერებივით არიან. თვითონ აი ნადირობის მონადირეთა წესს თუ გაეცნობით, გაეცნობა მსმენელიც და დაინტერესდება, იქაც ეგრეა. ნადირობა არ ხდება პირდაპირ ესე გასვლა, სანადიროდ გასვლა, რომ აი მომინდა მე ნადირობად გასვლა და გავედი. არა, ამას თავისი წინასწარი დაცვა და კრძალულება აქვს. ამას თავისი წინასწარი მომზადება ახლავს და მომზადების შემდეგ გადიან ისინი სანადიროდ. გავიდან მირიან მეფეც სწორედ ესე სანადიროდ და დარწმუნებული ვარ, ფარნავაზის ნადირობაც
სწორედ ასევე მოხდა გარკვეული სამზადისის შემდეგ. არ ხდება პირდაპირ ესე ნადირობად გასვლა. პირდაპირ აი მყისიერი წამიდან არ იწყება ნადირობა. ნადირობა იწყება ჯერ დაფიქრებით. დაფიქრებით, მომზადებით, გარკვეული მოწმიდარობით, გარკვეული ფიქრით, თითქოს ნადირობა ერთგვარი ასპარეზია, არა მარტო ფიზიკური ძალების, არამედ სულიერ და გონებრივი ძალების სადღაც ასპარეზია, ველია, სადაც დიდ ჭიდილში არიან. ჩვენ ამას პირდაპირ ვერ ვხედავთ ნაწარმოებში, მაგრამ შემდეგ ვიგებთ, მათი შემდეგი ნაბიჯებიდან ცნაურდება ეს და საცხადი ხდება. ეს ჩემს ძალიან შთაბეჭდილებას ახდენს პავლე მოციქულთან მსგავსება ჯერ ერთი ეს რაღაცა მირიანის თვალის დაბნელების და მეორე კიდე მიმართვა ღმერთო ნინოისო. აი ეგრევე შუამდგომელს მიმართავს. ეგრევე უშუალოდ. შუამდგომელს მიმართავს და ისე მიმართავს ღმერთს, ესე იგი რაღაცა როგორც ჩანს გრძნობს აი ამ სიდიადეს, რომლის წინაშე აღმოჩნდა იგი და ეხლა როგორც ჩვენ ვართ ხო, რომ შუამდგომლების საშუალებით მიმართავთ ხოლმე, ესე ეუბნება თითქოს ხო, ღმერთო ნინოისო, არა რაღაცა ზოგადად ღმერთო, მე შენ გელაპარაკები, არამედ აი ნინო როაჩევი, ჩემი ნაცნობი, იმისი საშუალებით გელაპარაკებიო, ხო? ესე სახელი თავის მაშინ უწინდელ კერპებსაც არ მიმართავს, რომ იშველეთ, ამ პირდაპირ სახელით არც მათ არ მიმართებს. იქ წერია ტექსტში, რომ მიმართა მათ, თხოვა ეხვეწა ევედრა, მაგრამ არა ყრუნ და მუნჯნი იყვნენ ისინი და მე უცებ მთელი გულით, მთელი არსებით, ბოლომდე აი თითქოს ხელგაშლილი, გულგახსნილი ხელგაშლილი პირდაპირ ეუბნება ღმერთო ნინოისო და პირდაპირ ეუბნება თავის წუხილს და ისიერად ეშველა. ხო, ეგ აშკარად მანამდეც იყო მზად რა, წამოსვლის წინვე იყო მზად და იმიტომაც შეხვდა მის ნაბიჯს რაღაცა ისეთი საუბარი ღმერთი. მისი მეფური ამ პარტავნე, არ ვიცი მეშინია მის თქმა, მისი მეფური ამ პარტავნებიდან იყო ეს ნათქვამი, რომ აი დაუბრუნდები და თითქოს ვაზღვევინებ ნინოს ამ საქციელისთვის. იქნება ეს გულიდან არ მოდიოდა, იქნება ეს მისი მეფური მდგომარეობიდან ნათქვამი სიტყვა. მაგრამ გულმა სულ სხვა რამ თქვა. ხო, იცი რა არის ახლა ეს ხო ვერც წარმოვიდგენთ ახლა თუ ჩვენ ამ ყველაფერს შევხედავთ სულთა ესეთი ქრისტიანული პოზიციიდან, ხო, ადამიანს არაფერი არ უნდა და იმას თავისით უბნელდება თვალთ. არა, ეგრე არ ხდება, ხო? თუ ადამიანმა თვითონ არ მოინდომა და მოინდომა მირიანმა, ეს უნდა ვაღიაროთ, რომ მოინდომა მირიანმა და მიიღო ის რაც მიიღო და მივიღეთ ჩვენ ის რაც მივიღეთ. რაღაც ის ჭიდილი, რომელიც არ ჩანს თამომავლებმა. არ ჩანს, ხო. მადლობა ღმერთს ამისთვის, ხო? აი ამ სწორედ აი მირიანის მირიანობა შემდეგ სწორედ აქედან იწყება. მან უზარმაზარ განს მიაგნო, სწორედ ჭეშმარიტებას მიაგნო, ჭეშმარიტი ნათელი იყო. თვალთანათელიც, გულთა და გონების ნათელიც ჭეშმარიტ ნათელს მიაგნო და მოვიდა და ეგრევე ეძებს ნინოს და ეგრევე ჩაუვარდება ფერხს და თხოვს რომ თაყვანისცეს იმ ადგილს და იმ სწორედ წმინდა ნინოს უსმენს. ჩაუვარდება ფერხთით, უსმენს მანს, თაყვანისცემს იმ ადგილსაც, წმინდა ნინო მისი თხრობით ეუბნება, რომ აქ არის უფლის კვართი და აქედან იწყება მირიანის მირიანობა. ის მყისიერად ეგრევე იწყებს, თვითონაც ინათლება, ნათლავს მთელ სამეფო სახლეულობას, იწყებს ერის გაქრისტიანებას და ტაძართა შენებას და შემდეგ აქედან მიდის მთელი სიუჟეტური თხრობა იქითკენ, რომ როგორ მზადება მთელი ერი სვეტი ცხოვლის ასაშენებლად, სვეტი ცხოვლის სვეტის ბრწყინვალედ დასაბრძანებლად და მისთვის საკადრისი ტაძრის ასაშენებლად. და ეს სვეტი ცხოვლის ტაძრის აშენება, სვეტი ცხოვლის სვეტის დაფუძნება და მის ირგვლივ ერის შეკრება, ეს ფაქტიურად მთელი საქართველოს შეკრება არის ქრისტიანობის ირგვლივ, უბრალოდ ქრისტეში და ქრისტეთი გამტკიცება. ჩვენ აუცილებლად ვთქვათ, რომ ჩვენ ვიცით რა თქმა უნდა, რომ საქართველოს ამ დროისთვის ტერმინი არ იხსენება, ჩვენ უბრალოდ ვცდილობთ აღვნიშნოთ ის ტერიტორია, რომელსაც ეხმარება საქართველოს, რომელსაც მაშინ მირიანი ფლობდა, ეს იყო მცხეთი მის შემოგარენი და ქართლი, ეგრეთ წოდებული ქართლი. ეხლა მითხარი ვახტანგობა როდის დაიწყო? აი სწორედ ეს მაინტერესებდა, ეს არ არის რაიმე დოკუმენტებში არ ჩანს, მაგრამ ვახტანგ მეფეც გავიდა სანადიროდ. ვახტანგობა უფრო ადრე დაიწყო, მაგრამ მან როგორც აი
ლეგენდა გვითხრობს, რომ გავიდა ის სანადიროდ ხოხბის დევნაში მიაგნო თბილ წყალს და აფუძნებს თბილისს. და თბილისი უკვე ვახტანგი როგორც თბილისის დამაფუძნებელი ესე ჩანს და ვახტანგი როგორც ცენტრალიზებული ქართული სახელმწიფოს ახალი დედაქალაქის, ახალი საქართველოს დამფუძნებელივით არის. აი აქ დამფუძნებლად მოიაზრება. სწორედ თითქოს თბილისმა მცხეთის გამტკიცებამ, თბილისის აღორძინებამ, თბილისის დაფუძნებამ და შემდეგ ვახტანგის შემდეგმა მეფობამ განაპირობა საქართველოში ავტოკეფალიის დაფუძნება და ავტოკეფალიის არა მარტო დაფუძნება, განმტკიცება და მისი უკვე აი ერთიან სისტემად როგორ თქვა ეს სისტემად ქცევა ეს არ არის მოჭერს. კი ბატონო, ერთიან სისტემად ქცევა მართალია. სწორია. აი აქედან იწყება უკვე ვახტანგი უკვე როგორც მძლეველი მეფე და საქართველოს გამოერთინებელი მეფე კი არა, ვახტანგი როგორც ამ ქრისტიანობის დამკანონებელი უკვე დამკანონებელი საქართველოში აი ესე მოდის ვახტანგი აი ამის მერე არ არის ეს სცენა გადამწყვეტი სცენა ეს ნადირობის სცენა არ არის გადამწყვეტი საიდანაც ვახტანგის ვახტანგობა აშკარად გამოჩნდება მაგრამ მაინც არის მის ცხოვრებაში ეს ეპიზოდი მაინც არის მის ცხოვრებაში ეს ეპიზოდი მაინც ასე თუ ისე ამბად ჩართულია ეს არ არის არც ისტორიაში არც ასადმე ვახტანგ მეფის ცხოვრებაში გამოკვეთილა კი არა საერთოდ არ ჩანს ეს მაგრამ შემონახულია ლეგენდად და დღეს თბილისის სიმბოლოშიც არის ეს სწორედ ეს თბილისის სიმბოლოში ჩანს მიმინო თბილისის სიმბოლოში არის ვახტანგი თბილისის სიმბოლო არის ვახტანგ გორგასალი რომელმაც ახალი ქართლი ახალი თბილისი და ახალი ქართლი დაიწყო აი მე საინტერესოა რომ სწორედ მეფეთა ცხოვრებებში გამორჩეულ მეფეთა ცხოვრებაში აი ეს სიუჟეტი სწორედ მეფის გასვლა ნადირობა და მის მიერ განძის პოვნან მისი ახალი მეტამორფოზა მისი ახალი ცხოვრების დასაწყისი მისი ახალი საფეხური მის მეფობაში მის ცხოვრებაში ეს საინტერესოდ მეჩვენა და ის არა მარტო ამ ისტორიულ თხზულებებშია, ჰაგიოგრაფიაშიც კიდევ გაჟღერდა ასეთი მსგავსი სიუჟეტი. მაგალითად, იოანე ზედაზნელის მოწაფეების და მათ შორის ანტონ მარტყოფელთან არის სწორედ ეს ეპიზოდი, რომ ანტონ მარტყოფელი და იოსებ ალავერდელი დაფუძნდებიან გარკვეულ ისეთ უდაბურ გარემოში, სადაც არ არის ხალხი და იწყებენ ამ უდაბნოს მოქცევას, მის გაქრისტიანებას, მასში ნათლის შეტანას. სწორედ აი ასკეტურ გარემოში იოსებ ალავერდელს შეხვდება ვინმე დიდებული მონადირე. აი ნადირობისას გადააწყდება ეს დიდებული მონადირე და იოსებ ალავერდელის სახის ხილვისას დაავიწყდება ყველაფერი. თითქოს თავის დიდებულება და მდგომარეობაც დაავიწყდება. მორჩილად გადახდება მის წინ, გამოგკითხავს ვინაობას და იოსებ ალავერდელიც მთელი თავისი უბრალოებით, მთელი თავისი ბერული სისადავით დგას მის წინაშე და უყვება იმას თუ რისთვის არის აქ, რა მოიყვანა და რა არის მისი მისია და უსმენს ეს დიდებული. ეს თხრობა რამდენ ხანს გაგრძელდა ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ვიცით რომ იოსებ ალავერდელმა ამ თხრობის შემდეგ ეს დიდებული ფაქტიურად ქრისტიანად დატოვა, იმიტომ რომ აღიძრა მასში საღვთო სურვილი და მოინდომა რომ იოსებ ალავერდელს შესწეოდა და აღუთქვა მას რომ აუცილებლად დაბრუნდებოდა და ააშენებდა აი აქ ტაძარს სწორედ ამ ახალი ღმერთის აი ამ ახალი ნათლის ახალგაცნობილი ღმერთის. იმიტომ როგორც ჩანს ეს დიდებული არ იცნობდა ამ ჭეშმარიტებას, არ იცნობდა ქრისტეს შესახებ, არ იცოდა ქრისტეს მოძღვრების შესახებ და პირველად მოისმინა ეს ყველაფერი იოსებ ალავერდელისგან. და მართლაც იწყება იმ ადგილის უდაბნო ადგილის ქალაქად დაბად ქალაქად და ერთ-ერთ ქრისტიანულ ცენტრად მოქცევა. ეს არ არის იოსებ ალავერდელის ცხოვრებაში რაიმეს გარდაქმნილი. იოსებ ალავერდელი ვინც იყო, იმად დარჩა და თავის მოღვაწეობასვე გააგრძელა. ეს იოსები განძია ამ შემთხვევაში. ხო, იოსებია თვითონ განძი იმ დიდებულისათვის.
რომელიც ნადირობად გავიდა და იმ ნადირობად გადააწყდა იმ განს და მთელი სულით და გულით მიიღო, მთელი მორჩილებით, მთელი გულის ყურით, მთელი გულის ხმებით. აი აქაც არის, ანუ ჰაგიოგრაფიაშიც გამოჩნდა ეს სიუჟეტი. მე ეს სიუჟეტი უცნაურია და საერო თხზულებებშიც გაჟღერდება და ხო, აი ახლა ჩვენ აქამდე რაც ვისაუბრეთ, იყო ან მითოლოგია, ან ისტორიული ამბავი. ეხლა მოდი გადავიდეთ, როგორ ხდება ამის გადმოტანა, როგორ ხედავთ აი ამ მონადირის პარადიგმას უკვე ლიტერატურაში. ლიტერატურაშიც ვეფხისტყაოსანშია და იქაც სწორედ მეფეებს ეხება, მეფეთა ოჯახს, მეფეთა გარემოცვას ეხება სწორედ ეს. ვიცით, გვახსოვს კარგად ეს ამბავი, რომ როსტევან მეფე თინათინის თავის ერთადერთი ასულის გამეფებისას კაეშანს ჭმუნვას მოუცავს, დაინტერესდებიან მისით სპასპეტი, ახალგაზრდა სპასპეტი ავთანდილი და ვაზირი სოგრატი, რომ რატომ არის მეფე კაეშანში, რა ადარდებს ასეთი დიდი ზეიმისა და მხიარულების ჟამს. აღმოჩნდება, რომ მეფე დარდობს, რომ მისნაირად ქველი რაინდი არ რჩება, სახელმწიფოს გამგებელი კი რჩება თინათინი, მაგრამ მისნაირად ქველი რაინდი არ რჩება, ვინც სახელმწიფოს ამხრივ უპატრონებს, სამხედრო ძალით უპატრონებს და მაშინ ავთანდილი შესთავაზებს მეფეს, რომ აქ მთელი ამბავია, შესთავაზებს მეფეს, რომ იკადრებს მისი უდიდებულესობა ამგვარ თქმას, ავთანდილი ართulis ნაკლებ ჩაუქად თავს და უნდა რომ მეფეს სწორედ შეეჯიბროს აი ამ სარაინდო ასპარეზობაში. ისე როგორ თავხედურად ლაპარაკობს, არა? ხო. გინდა მეფეს უთხრა. სწორედ ამის გამო ეუბნება ჯერ პირობას გამოსთხოვს მეფეს, რომ არ გამიწყრები, არ გამკიცხავ, არ ამიკლებ ამასზეო. არ ამიკლებ ამასზეო, ამ ნათქვამზეო. მეფეს გაეცინება, რა თქმა უნდა, შვილად გაზრდილად მიაჩნია ავთანდილს. ისე როგორ უყვართ ერთმანეთი, არა? ავთანდილს და როსტევანს. და მეფე ამის შემდეგ, მეფის პირობის შემდეგ ეტყვის ავთანდილი, რომ მოასპერეზეთ ვინ მგავსოთ, ცუდნიღა უკუთქმანიაო. ანუ ცუდად გითქვამსო, თავის უფრო მაღალი წარმოდგენისა თავის თავზე. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, გადაწყვეტენ ლაღობით, სიცილით და სწორედ გამოსავალი რომ გამოჩნდა მეფეც ხელშუბლს გახსნის, ლაღობით, სიცილით გადაწყვეტენ რომ ნადიმი მარე დაშარონ და სწორედ სანადიროდ გავდიან. აი სანადიროდ გასვლა, მერე იქ ნადირის დევნა, იქ სანადირობაში ასპარეზობა, რომ ვინ უფრო უმჯობესი მოისარია, მშვილდოსანია მოისარია, სწორედ აი ამ ასპარეზობაში გავა ისე დღე და ნადირობის დასასრულს ისინი მივლენ მინდორის ბოლოს წყალედის და წყლისა იქით ტყენიაო. ტყეში შეესწრება ნადირი, სადაც ვერ არის ცხენია. ამიტომ გადაწყვეტენ, რომ აღარ დევნონ ტყეში ნადირს ტყეში აღარ გამოიკიდონ, წყლის პირას ჩამოსხდებიან და აი აქ დაინახავენ უცხო მოყმეს, ვინც ჯდამტირალი და შავი ცხენისა და ვითა ყვავილობსა და ვითა გმირსა და ნახეს და ნახვა მოუნდა უცხოსა სანახავისა. აი ეს სანახავი სწორედ აქედან იწყება, სწორედ აი ეს სანახავიდან იწყება. როსტევანი კი როსტევანია, ვინ ჩამოართმევს მეფობას ან ვინ შეცვლის მის მეფობას, უფრო სწორედ როსტევანი თვითონაც თulis რომ უკვე წარმავალია, უკვე მისი მეფობა მე გარდავსრულ სიბერემ ჭირჭირთა უფრო ძნელია და აქაც რისთვის წამოვიდა, რომ ენახა, აბა არის ვინმე ჩემი შემცვლელი და აგერ ჩნდება ის მისი შემცვლელი, ვინც უნდა წავიდეს და იძებოს. ვინც უნდა სწორედ მის როსტევანობა შეძლოს თინათინის მეფობაში. თინათინი ვერ იქნება ამავდროულად თან როსტევანი მეფე და თან როსტევანი მოისარი, მოლაშქრე, მონაპირე და ასე შემდეგ. იმიტომ რომ არის ასული ნაზარდის სათუთობით. ასული ნაზარდის სათუთობითა და ვიღაცა უნდა იყოს. სწორედ ავთანდილი არის, მაგრამ არკმარა მარტო ამაზე არ ჩერდება ავტორი, რომ ავთანდილი მარტო ის ავთანდილია, სპასპეტი, ჩაუქი, ჯერ უწვერული, სადარო ბროლმინა საცნობარისა და ასე შემდეგ. არ არის მარტო ეს ავთანდილი, მარტო ამით არ ჩერდება და აი ავთანდილის ავთანდილობა რა ავთანდილი უფრო მეტია ვიდრე ჩვეულებრივი სპასპეტი. რომ ის უებრო რაინდიცა, უებრო მიჯნურიცა და
გასაოცარი მეგობარია, თავდადებული, თავგანწირული მეგობარია, სრულყოფილია, ყველანაირად სრულყოფილია, მიჯნურობაში, მეგობრობაში, სპასპეცობაში, ვაჟკაცობაში, რაინდობაში, ომში, დამშვიდებაში და მშვიდობაში, მშვიდობიან გარემოში. აი ეს ყველაფერი სწორედ ავთანდილის ავთანდილობა აი აქედან იწყება. ტარიელის დანახვა და ტარიელის ძიება სწორედ ტარიელი არის განძი. ტარიელია განძი, რომელიც ყველაფერს წარმოაჩენს ავთანდილისას. ჩვენ არ ვიცით როგორია ავთანდილი თუნდაც არაბეთს გარეთ, თუნდაც სულ მარტოკა. აი ეს ღარები მოუკვდე ღარიბად ვერ დამიტიროს მშობელმა როგორც შერმადინის ამდერჩი, შერმადინთან ამბობს. აი ჩვენ არ ვიცით როგორია ის კი დიდებულია მეფის გარემოცვაში, განსაკუთრებულია ის კი მთელ სამეფო გარემოში, თავისი გარეგნობით სიჩავქით ყველაფერს, მაგრამ როგორია ის სულ სიმარტოვეში და აბსოლუტურად უნაკლოა ყველანაირი გარემოში. ჩვენ მას დავინახავთ ყველაზე ცდუნებულ გარემოშიც კი როგორიც არის მაგალითად გულანშარო. იქაც დავინახავთ როგორი უზადოა. ჩვენ მას დავინახავთ მეგობრობაშიც, ჩვენ მას დავინახავთ იმ ყველა ვითარებაში, რაც კი შეიძლება მაშინდელ ეპოქაში ადამიანს შეიძლებოდა შეხვედროდა. და აი ყველგან რო დავინახავთ ავთანდილს, რომ ავთანდილს არცად ჩრდილი და ხინჯი არა აქვს. ერთადერთი იქ არის მარტო რომ როდესაც ის ჭაშნაგირს მოჰკლავს თვითონ ავტორს უყურს რომ ეს საქმე როგორ გააკეთეო, ესეო, მისიო, სულიო ვითარ მოიპარაო და ხო აი კინაღამ გვეთქმევნება რომ რაღა იგი სინათლე რასაც ახლავს ბნელია, მაგრამ მე შემდეგი მსვლელობიდან ვიგებთ რომ ეს საჭირო ყოფილა. ეს საჭირო ყოფილა ის ჭაშნაგირი აღარ იყო სიცოცხლის ღირსი. აღარ იყო, იმიტომ რომ მისი სიცოცხლე დიდ უბედურებას დაატრიალებდა. ის თავარი მიზანს გადაეღობებოდა წინ. არა, ხო, თავარი და კიდევ ერთი, გარდა იმისა, რომ დიდ უბედურებას დაატრიალებდა, თავარ მიზანს გადაეღობებოდა. ავთანდილი თავისთავსაც ეუბნება, ჩემი ამის არ შეტყობა, ჩემი სიძუნწე იქნებაო. და ის სწორედ რისკავს ავთანდილი და ყველანაირ მდგომარეობაში ვხედავთ ჩვენ ავთანდილს, მარტო მებრძოლს, მეგობართან ერთად მებრძოლს, გაჭირობაში მყოფს, თუნდაც აი თუ დაბურ ადგილებში თვით მომღერალსაც კი, იმიტომ რომ აი ასეთი რამ არავის უთქვამს, რომ მისვე ხმისა სიტყვთაგან წყლით ქვანიცა გამოსხდიანო, ანუ წყალი რო ბგერას არ ატარებს, ეს რუსთაველმა გითხრა რომ წყალში ბგერა არ გადის ისე და სადღაც ხომ უნდა მოესმინა გარემოს და მთელ სამყაროს ხომ უნდა მოესმინა მისი ხმა და მისი სიტყვა. ქვები გამოდიოდნენ ნაპირზე. და ჰაერში ვრცელდება ბგერა, მთელი ბგერის მუსიკალობა ჰაერში შეიგრძნობა და აი მისვე ხმისა სიტყვისაგან წყლით ქვანიცა გამოსხდიანო. ანუ ქვამაც კიდე სულიერება შეიძინა იმ სულიერების მოსასმენად. აი ესეთი რამ ხდება და აი სწორედ ავთანდილის ავთანდილობა სწორედ ამის მერე იწყება და ამის მერე გამოჩნდება თუ ასპარეზი მიეცემა. და ავთანდილი ის არის, რომელიც მერე მიუხედავად ამისა, ჩვენ ვიცით მერე დაბრუნებული ავთანდილიც როგორ მორცხობს როსტევანის წინაშე წარდგომას. მიუხედავად იმისა, რომ უზარმაზარი სიქველე ჩაიდინა, მეგობარს უშველა, მიჯნურის პირობაში ასრულა, ყველა ფაქტურად მთელი მაშინდელი სამყარო მოვლო და უვნებლად და უხინჯოდ დაბრუნდა, როსტევანის წინაშე წარდგენა რცხვენია. აი ვერ ბედავს, ისევ ტარიელი უშუა მდგომლებს, ვერ ბედავს. აი ესეთია ავთანდილი, აი სწორედ ავთანდილის ავთანდილობა აქედან მოდის. გაგვირგრძელდა ვეფხისტყაოსანზე საუბარი, მაგრამ იმედია ეს არის სწორედ ის, რაც აუცილებლად გვეპატიება, როგორ შეიძლება ვეფხისტყაოსანზე საუბარი არ გაგიგრძელდეს. მოდი ახლა ვილაპარაკოთ ტარიელის განძზე. ანუ იმ განძზე, რომელიც ტარიელს დახვდა, როდესაც შეკაფა დევების გამოქვაბული, შეებრძოლა, დაამარცხა. ეს არის ძალიან ისეთი სიუჟეტურად ძალიან ნაცნობი ამბავი, ხო? დევების გამოდევნა მათი სამფლობელოდან და დაპატრონება იმ ქონებაზე, რომელიც იქ არის, იმ განძზე, რომელიც არის, მით უმეტეს რომ აქ არის საბრძოლო იარაღები ყველაფერთან ერთად. დიახ. აქამდე არც საჭიროება იყო და არც დაინტერესებულა ეს განძი, არაფერი იყო ტარიელისთვის, მაგრამ ალბათ განძიც თავის დროს ელოდება, სწორედ ალბათ განძი, დიღმის განძი ფარნავას ელოდებოდა, სწორედ აი ეს განძიც ტარიელის წყლის პირას ჭნობა და ტერილიც სწორედ იმიტომ იყო, რომ ეს ყველაფერი დაემთხვა ავთანდილს ელოდებოდა და აი აქ
ტარიელი დევთა გამოქვაბულში რომ ცხოვრობს, იქ უზარმაზარი განძია თუ არ ვცდები 40 ოთახი თუ რაღაც და აი ამ 40 ოთახიდან განსაკუთრებული განძი, ანუ განძის თვალი არის ერთი სკივრი, ანუ კიდობანი. იმიტომ რომ ერთი ოთახი როცა გახსნეს, იქ იდვა აბჯარივითა წნილიო. ანუ დაყრილი უზარმაზარი უამრავი რაოდენობის აბჯარი და იარაღი. და აქ სკივრს როცა ახადეს, სკივრს ახდა ესეთი წევლა, რომ უჟამიჟამოდ ვინც გახსნას იყოს მეფეთა მკვლელიო. რა ჟამი უნდა იყოს ეს, როდის უნდა გახსნილიყო ის სკივრი და იქ აწერია იქ რომ რა დევნი ქაჩთა შეებან, დღე იყოს მეტად ძნელიო. ანუ დევებს ყველაზე მეტად ეშინოდა ქაჯების და ამიტომ ჰქონდათ ეს სკივრში კიდობანში ჩადებული სამი ხელი აბჯარი. უცნაურია, თან მაინც და მაინც სამი ხელი, სამი პირი აბჯარი. თუ მეტნი არ იყვნენ დევები, როგორც ვიცით, დევთა შეება და ამოწყვეტნა და ეს ისეთი მრავლობითი ფორმის ზმნა არის, რომ ეს ერთსა და ორ დევზე არ არის ლაპარაკი. და აი ეს აბჯარი დევს იქ რა უნდათ დევებს, თუ დევები ფიზიკურად ვერ მოერეოდნენ ქაჯებს ფიზიკურად ვერ ძლევდნენ, საეჭვოა რომ დევები ფიზიკურად ქაჯებს ვერ მოერეოდნენ. რატო სჭირდებოდათ ეს აბჯარი? ალბათ იმიტომ რომ სწორედ ეს აბჯარი ქაჯობისაგან დაიცავდა, ქაჯობის გრძნეულებისაგან დაიცავდა. ეს რაღაც რამდენადმე მიდის სპარსულ მითოლოგიასთან და სპარსულ ძველ ლიტერატურასთან და მაგრამ აი აქ არის რომ აი ეს უნარი რომ ეს აბჯარი დევებს დაიცავდა ქაჯებისაგან და დღე მეტად ძნელი დღე რომ იქნებოდა, რატო იქნებოდა ეს თქვათ. თუმცა ამ ქაჯებზე კი გეუბნება ნესტანდარეჯანი რომ თუ ესენი გეგონეს სხვათა მებრძოლთა წესითაო, ანუ ჩვეულებრივი ბრძოლით არის ბრძვიან. ჩვეულებრივი მებრძოლთა ბრძოლა არ ახასიათებს მათ. რაღაცა სხვა ახლავთ კიდე, რაღაც მეტი იციან, განსაკუთრებულად მეტი. სწორედ ეთყობა ამისა ეშინოდათ, არ ვიცი. ამისა ეშინოდა დევებს და იმიტომ სჭირდებოდათ ეს აბჯარი და უჟამიჟამოდ არ უნდა გაიხსნას. ანუ ფუნქციოდ ვერ გამოიყენებ მას, ჩვეულებრივ ბრძოლაში ვერ გამოიყენებ. აი სწორედ აქედან გამომდინარე ლაღობით გახსნიან ეს ძმები, სწორედ ეს ძმობილები უბრალოდ მოირგებენ ამ აბჯარს, შესანიშნავად მოირგებათ და ერთ პირ აბჯარს სწორედ ფრდონისთვის გადაინახავენ. ამაზე საუკეთესო არმაღანი, ანუ საჩუქარი რა უნდა გქონდეს ჩვენ ფრდონისთვისო. და აი სწორედ ეს აბჯარი იქ გამოადგება ქაჯეთის ციხის აღებისას. ქაჯეთის ციხის აღებისას მათ არ აშინებთ ქაჯთა სიმრავლე, იმიტომ რომ როცა ნაირ-ნაირ გესახავენ ქაჯეთის ციხის აღებისას, ფრდონი თავის გეგმას თავაზობს, ავთანდილი თავის გეგმას. ტარიელი პირდაპირ ეუბნება რომ ეს თქვენი გეგმა მე დამსვრის, იმიტომ რომ ჩემზე რო გადმოდგეს მომრად მნახოს, ეს ცოტა არ იყოს შემშელახავს ჩემს რაინდობას, ჩემს ვაშკაცობას. ომი ფიცხელი მომრად მნახოს მევითა. თქვენ გქონდეს ომი ფიცხელი მომრად მნახოს მევითა და გადმოდგეს ისო მზევითა და ესეთ მდგომარეობაში რომ მნახოსო, ესე მე დამსვრისო. მოუბნობთ თქვენ ამ ენითო და აი ამ გეგმაში ტარიელი თავაზობს ასეთ რამეს, რომ სამივე სამგნით მივმართოთ, გაიღება სამივე კარები, ქალაქის სამ კარიბჭესთან სამივე კარები გაიღება, თითოეული ზუსტად მაშინ როცა ეს ჯგუფი მიუახლოვდება, იმიტომ რომ გზავრები ვეგონებით და აი მაშინ წოლეთ ჩვენმა სიკისკასემ, ჩვენმა რაინდობამ, ჩვენმა ვაშკაცობამ გადაწონოს გამარჯვების მხარე, ვინც პირველი შეუვალთ, ის იბრძოლებს ქალაქის შიგნით, თუ ვინმეს კარებს მოუკეტავენ, ის გარედან სცემდეს კარებს და ასე წარმართოთ ბრძოლის ბედი. მაგრამ თავარი რომ რამაც უნდა დაძლიოს ქაჯების ქაჯობა არის ის აბჯარი, რომელსაც ვაშკაცობა ბრძოლისა ამათზეა. და გრძნეულების დაბძლევის ძალა კიდე იმ აბჯარზე, რომელიც აი ამის მინიშნება მინდოდა რომ მათ არ ერშინია მიუხედავად იმისა რომ 30,000 მოყმე იცავს ლაშქარს და გვირაბის შესასრულელს 10,000 მოყმე უდგას უშუალოდ იმ გვირაბის შესასრულელს რომელი კოშკიც ნესტანდარეჯანი ზის და მხსნელს ელოდება. აი ეს თითქოს არაფერია ტარიელისთვის, არც მათთვის. 300 მეომრით აპირობენ აი ესეთი უზარმაზარი
უზარი ძალის წინააღმდეგ ბრძოლას. ეს არ აკრთობთ, არც აშინებთ, არც აფიქრებთ. მათ სხვა რამ აფიქრებთ და სწორედ აი რომ სხვა წინააღმდეგობა არ შეხვდეთ. აი წინააღმდეგობისაგან სწორედ ქაჯთა ქაჯურობისაგან თუ სადმე არის ქაჯთა ქაჯურობა და ეს დახვდება და ამას ვერ შეეწინააღმდეგებიან ადამიანური ძალით, სწორედ ეს აბჯარი იცავს. ანუ ამ აბჯარს თავისი დანიშნულება აქვს. მან თავისი მისია უნდა შეასრულოს. ყველა განძი სწორედ თავის მისიას ასრულებს და სწორედ აი ანუ ერთგვარ თანხმობაში მოდიან გმირი პერსონაჟი, რომელიც მიდის განძამდე და განძი. ერთგვარ ერთობაში, თანხმობაში, ერთგვარ სინერგიაში მოდიან ესენი და ასე მოქმედებენ. აი მასში იხსნება გმირის მთელი ბუნება. ანუ განძი თითქოს ეხმარება, განძი მისთვის ერთგვარი პირობაა, რომ მისი ძალა, მისი პიროვნება ბოლომდე გაიხსნას და გაიშალოს და გაიშიფროს, თუნდაც ეს სიტყვა ვთქვათ. ძალიან საინტერესოა. გადავიდეთ აბა შემდგომ პერსონაჟზე, ვიზე ელაპარაკეთ. კიდე არის ლიტერატურაში მსგავსი რამ, განაერთგან, რომ კიდე გვაქვს თანამ როგორც ძველ ლიტერატურაში, საერო ლიტერატურაში, ისე თანამედროვეში. აი მაგალითად როარ გამიგრძელდეს საუბარი, თუნდაც სიბრძნესიც რუისა ავიღოთ. მეფეფინეს დიდი ხნის ნატურის შემდეგ და იმის შემდეგ რომ მოწყალებას გაიღებს, ეყოლებაძე ღმერთი ამ მოწყალების გაღების შემდეგ და ასაჩუქრებს უნაკლო ძით, იმდენად უნაკლოა ჯუმბერი, რომ ავტორს მთელი კოსმოსი მოჰყავს მისი სრულყოფილების და აღსაწერად და მისი სრულყოფილებისთვის შესაძლებლად, რომ მთელი კოსმოსი მოჰყავს, რომ აი ჯუმბერი რამდენად უნაკლოა გარეგნობით, ბუნებით და ასე შემდეგ. მაგრამ საქმე ის არის, რომ ახლა დგება საკითხი, ვინ აღზრდის უფლისწულს. ყავს გამორჩეული ვაზირი, სედრაკი ვაზირი, ყავს იქვე ძალიან ფრთხილი საჭურისი და კარგი მრჩეველი რუქაც, მაგრამ იმდენად უნაკლოა ჯუმბერი, რომ თითქოს ამათ მიანდოს და თვითონ მეფემაც არ იცის ვის და აი ამ დროს ნახავს სიზმარში უცხო ჭაბუკი, ლომის სახის, ლომების სახისა, ძალიან ისეთი უცხო გარეგნობის, იმდენად ახალგაზრდო, რომ ჯერ ახალად შეღინღლული აქვს, სუმბულივით მოხვეო და სახეზეო წვერულვაშიო და ეტყვის, რომ ძეშენი ვერავინ გაწურთნოს ჩემს გარდაო. თუმცა დაუმატებს, ნება კი შენია, მაგრამ ვერავინ აღზარდოს ჩემს გარდაო, ვერავინ გაწურთნას ის მომავალ მემკვიდრედ. და თუ გინდოდესო მეძებე და მიპოვიო. ეტყვის და გაქრება. ხელთ ეტრაც მისცემს. სიზმარშივე მისცემს ამ ეტრაც, რაზეც მისი სახის წერია და თან დააფიცებს. მეძებე თავმა შენმანო. ანუ შენ თავს გეფიცებიო, მეძებე. თავს გაფიცებო. მეძებეო და აი გამოეღვიძება მეფეს, ნახავს ამ ეტრაც, გაუკვირდება უცხო სიზმრისგან, მერე მიდის სამეფო კარზე, ამაზე სჯა ბაასი, სხვათაშორის არც სახელი იციან მისი, არც წარმომავლობა, არც სადაურობა, არც ადგილსამყოფელი სადებძებო როგორ და აი ეს ჭკვიანის ვაზირის სედრაკი იტყვის ასეთ რამეს, რომ რადგანაც გეჩვენაო, მოდიო დავიცადოთო და თვითონ გამოჩნდებაო. და აი სწორედ ეს ფრთხილი და ცოტა არ იყოს ეჭვიანი რუქა, საკმაოდ ჭკვიანურ რამეს ეტყვის მეფეს, რომ წვიმა და თოვლი ხო არ არისო, თავისით კარზე მოგვივიდესო. გავიდეთო, ვეძებოთო, რადგანაც ესეთი პირობა იყო, ამას კი აღარ ამბობს, რომ რადგანაც ესე გითხრა, რომ მეძებე თავმა შენმანო. ამას არ მიაქცევს, ამაზე არ ამახვილებს ყურადღებას, მაგრამ საგულისხმოა, რომ ეს შეახსენასავით მეფეს და გადაწყვეტენ ნადირობად გასვლას. ეს ნადირობად გასვლა დიდი ზეიმია სამეფო კარზე, რომ ჭაბუკნიო მოხუცებივით დინჯად იქცეოდნენ, რომ აი მეფესთან ხლება მოგვიწიაო და მეფის თვალში გამოჩნდეთო მოხუცებულნი განჭაბუკდნენო, იმიტომ რომ კიდე ერთხელ მეფესთან ხლება მოგვიწიაო და დიდი სამზადისია სამეფო კარზე, დიდი ზარზეიმით გადიან. უცნაურია, რომ გავლენ სანადიროდ და ნადირობენ და 8 დღე დაჰყოფენ. მერვე დღეს ხდება ის საოცრება, რაც ხდება. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი წუთისოფელი არის 7 დღიანი ციკლი. 7 დღეა, 7 დღეში მთავრდება. კიდე ახალი 7 დღე იწყება და ასე შემდეგ. დაუსრულებლად მეორდება ეს. მეორე მოსვლამდე ესე იქნება, დაუსრულებლად მეორდება ეს 7 დღიანი ციკლი. და აი ეს უცნაურია, რომ
მერვე დღეს დარჩებიან. თითქოს საიდან მოვიდა ეს მერვე დღე? შეიძლება სათვალავით მართლა მერვე იყო, მაგრამ რატო დასჭირდა ავტორს ამისი თქმა? ანუ ახალი დღე დაიწყო. უცნაური გამორჩეული დღე დაიწყო და რითია ეს უცნაური გამორჩეული დღე? აი სწორედ ხის ქვეშ მძინარე ლეონს მიაგნებენ. და ჩახედავს მეფე ეტრატს და ჩახედავს კი არა, უბრალოდ ნახავს და იტყვის, რომ აი ეტრატზე წერებული სახეაო. ეტრატზე რო ეწერა ის სახეა ესო და გააღვიძებენ ამ ჭაბუკს მოვა მეფის წინაშე და აღმოჩნდება, რომ სწორედ ეს არის ის ლეონი და არაფერი არ ვიცით ამ ლეონზე. საერთოდ არაფერი არ ვიცი, ლეონმაც კი არ იცის თავის შესახებ, რომ იცის, რომ მამამისი როდის რომ მის დაბადებამდე გარდაიცვალა, დედა მის დაბადებას გადაჰყვა, ვინ არის სადაური წარმოშობის როგორ რა, მაგრამ ეტყობა, რომ ძალიან კეთილშობილი გვარის შვილია, მის გარეგნობას ეტყობა, მის აღზრდას ეტყობა, მის ბუნებას ეტყობა. აი გოდერძი, ეხლა რომ ცოტა ხანი დაბრუნდე რა უკან და უბრალოდ ჩამოთვალოს სწორედ ის გმირები, მითოლოგიური გმირები, რომელთა თვითფარნავაზიც კი სხვათა შორის, რომელთა ზუსტი წარმომავლობა ჩვენ არ ვიცით. ანუ რაღაცა სპეციალურად არ არის სისქოს ხაზგასმული მათი წარმომავლობა. ხო არის ეს? ამირანზეც არ ვიცით, ხო? ვინ არის მამამისი არ ვიცით კი, ქალღმერთ დალის შვილია, მაგრამ ვინ და რა არის თავის დროზე ხო ისიც მონადირი იყო, გავიდა რაღაცას სწავლებრივ რაღაცას ეღირსა ცხოვრებაში, ქალღმერთ დალთან ჰქონდა მთელი ურთიერთობა და სიყვარული, რაც ჩვეულებრივი მოკოდავითვის წარმოუდგენელია. მას რა ბედი ეწია არ ვიცით. ისიც ამ განძთან, ამ სასწაულთან შეხვედრის შემდეგ რა მდგომარეობაში ჩავარდა, რა მოხდა, წარმოდგენა არ აქვს, არ ვიცით. ამირანის ჩამომავლობაც ნამდვილად არ ვიცით კარგად, ვინ და რა და როგორ არის. არ ვიცით ბოლომდე ფარნავაზის ჩამომავლობაც. ხო და არ ვიცით არც ლეონი არ ვიცით ვინ არის. არიბადება არასდროს კითხვა ფარნავაზის განძი რა წარმომავლობისა. აი თუნდაც ნიბელუნგების განძი ვიცით რა წარმომავლობისა, რო ის ნიბელუნგების ძველმა რაინდებმა დააგროვეს ის და დაადეს თავისი წყევლა, რომ ის არ უნდა გაიხარჯოს, არ უნდა გამოვიდეს, არ უნდა ეხილოს ჯერ მზის ხილვასთვის არ არის მზად და ნიბელუნგების განცად თავისი წყევლა ახლდა, ისევე როგორც აი იმ დევთა საგანძურს და იმ აბჯარს რო ახლავს თავისი წყევლა, მაგრამ ამ წყევლას არ არღვევენ ჩვენი გმირები. სწორედ ქაჯების წინააღმდეგ იყენებენ. არას პირიქით ყველანაირად ისე მოქმედებენ, სწორად იყენებენ. თავისთავად ხდება თუ მათი დიდი ბუნებოვნებიდან გამომდინარე ხდება, ესე სწორად იყენებენ. აი არ ვიცით, ფარნავაზის განძის წარმომავლობაც არ ვიცით. საიდან მოვიდა ეს განძი? გასაგებია მე როგორც გაიხარჯა და რას მოხმარდა. მერე საწავიდა, ამასაც არავინ საერთოდ კითხვას არ ბადებს, იმიტომ რომ ამ განძმა უზარმაზარი რა მოგვიპოვა ჩვენ ფარნავაზის განძმა. ესევე არ ვიცით ლეონი რა წარმომავლობისაა, სადა ვინ რა არის, ვიცით რომ აი პირდაპირ როგორც განძში ისეა ჩადებული მასში უზარმაზარი ცოდნა მეფობის აღზრდისა, სამეფო მემკვიდრის გაზრდისა და მართლაც უზარმაზარ ჰუმანოიდად თუ კაცთმოწუდი თქმა არის ეს უნდა კაცთმოყვარეს ზრდის ჯუმბერს. არაფერი არ აკლია ჯუმბერს. მეფობას ლეონი ვეღარ შეღმატებს. ისედაც მეფის ძე არის და მეფის მემკვიდრია. რომ გაიზარდოს და მეფობის სრულყოფისა მეფედ კურთხევის ასაკს მიაღწიოს, ისედაც დაჯდება მეფე და იმეფებს. მაგრამ სულ სხვა რამეს განსულ სხვა რამე ცოდნას აძლევს ლეონი მას და მას ჩვენ ველოდით რომ თუნდაც ჩვეულებრივი მკითხველი ელის რომ ლეონი სამამაცო ზნეს ასწავლის, ლეონი ასწავლის თუნდაც წყობათა შინა როგორ მოიქცეს, ლეონი ასწავლის თუნდაც იმას რომ როგორ მოიპოვოს და განავრცოს ქვეყანა და როგორ დაიპყროს სხვა ქვეყნები. არა, ლეონი იმას ასწავლის როგორ იყოს სამართლიანი ხელმწიფე, როგორ იყოს მართლაც გულმოწყალე, როგორ დაინახოს სხვათა ჭირი, როგორ იგრძნოს, როგორ სამართლიანად მართოს ქვეყანა და როგორ იყოს ის მეფე, რომელიც სიმდიდრით და ძალმოსილებით კი არა აყვებს ქვეყანას, სიმართლით და სინათლით გაანათლებს თავის სამფლობელოს და თავის სამეფოს. და კარგად არის მე იქ რომ მწყემსმან კეთილმან როგორ რა უნდა ქნას. ეს პირდაპირ არ გვეუბნება, მაგრამ გასაგებია რომ სწორედ აქეთკენ მიდის ჯუმბერის აღზრდა, როგორც კეთილი მწყემსისაკენ. როგორ უნდა შეუხვიოს და უშო დაკოდილს, მპარავს არიდოს, კარგ საძოვარზე ატაროს, დაიცვას მგლისა და მტაცებლისგან. სწორედ აი აქეთკენ არის მიმართული
ჯუმბერის აღზრდა და სწორედ ეს არის ლეონი. ლეონის განძია, ლეონი თითქოს მატერიალიზებული სიბრძნეა, რომელიც იმისთვის მოვიდა, დანარჩენი კითხვები აღარ იბადება. მორჩა, მოკლედ ვიცით, რომ არაფერი არ ვიცით ლეონზე. აღარ იბადება და ზედმეტი კითხვები. იზრდება ლეონის ხელში ჯუმბერი და იზრდება ისე, რომ ხანდახან ფინეს მეფეც კი გაკვირვებაშია. გარდა ვეზირ სედრაქისა, იმიტომ რომ სედრაქმა მთელი სიბრძნით იცის, რისთვის არის ეს ყველაფერი საჭირო. მეფეც კი ხანდახან წონასწორობიდან გამოდის, რუქასგან წაქეზებული თუ რაღაცა ამბების ყურმოკრული. მეფეც კი ხანდახან წონასწორობიდან გამოდის და ცდილობს, რომ ლეონი განსაჯოს და ამის მოაკვდინოს კიდევაც, მაგრამ როგორც ჩანს, ეს გზა არ არის ის ლეონის გზა რჩება საბოლოო ჭეშმარიტ გზად. ლეონის გზით მიდის ბოლოს ჯუმბერი და თვითონ ჯუმბერი, აი რომ ამბობ ხოლმე თქვით უბრალოდ წინა რამდენიმე წუთის წინ რომ განძი და გმირი ერთმანეთთან სინერგიაში მოდიან, სწორედ ასე არიან ლეონი და ჯუმბერი. ყველანაირად ამართლებს ჯუმბერი თვით მამის წინაშეც ნებისმიერი მოპაექრის წინაშე ამართლებს ლეონს და ამბობს რომ ეს აღზრდა მისთვისაა საჭირო, რომ ეს აღზრდა სწორი გზა არის, რომ ამ აღზრდამ სწორედ დიდ მეფედ უნდა აქციოს ის, რომ ეს ჰუბუტი არაფერია, ჰუბუტზედან შეიძლება ჩამოხდე და ადამიანი ჩვეულებრივ ადამიანად დარჩე უბრალოდ. ისეთ გარემოში მოხვდე, რომ შენი მეფობაც ვერავინ ვერ შეიცნოს, ვერ მიხვდეს. როგორც აი ლეონისა ჯუმბერი მამასთან გამოცხადებისას სპილოდან ჩამოხდება, სამეფო სარტყელსაც სპილოზე გადაჰკიდებს და ყველა სამეფო რეგალიას მოიხსნის და ტოვებს და პირდაპირ ისეთივე უბრალო და სადა გარეგნობით მიდის მეფესთან, როგორც აი თუნდაც ახალშობილი იყო. აი ესე მიდის მამასთან. აბა მაშ როგორ უნდა მივიდეს მამასთან? მეფობით დააჭარბებს თავს, სიმდიდრით. აი სწორედ ესე მიდის მამასთან, ახალშობილივით, ყველანაირ რეგალია შემოცლილი და მიდის და პირდაპირ მამის წინაშე ცხადდება და იქ იწყება კამათი და იქ სწორედ ყველანაირად ლეონის მხარეს იჭერს. ანუ ლეონის სიბრძნე და ჯუმბერის მიმღებლობა სინერგიაში მოდიან, შეიძლება ესე ითქვას და აი გამართლებულია და ესეც მთავრდება. ნაწარმოები ესეც მთავრდება, რომ ბოლოს მეფე ამ დიდ კამათში ჩართულ მთელ სამეფო კარს ეუბნება რომ შევწყვიტოთ კამათი, იმიტომ რომ თქვენ არ დაასრულებთ ამ კამათს, იმიტომ რომ ბედნიერებამდეა მისული უკვე ყველაფერი. ჯუმბერი აღზრდილია, სამეფოდ მომზადებულია, ლეონის მისია შესრულებულია, საწავი და ლეონი აღარც კითხვა აღარ იბადება. ან რა უნდა ქნას მე ლეონმა საწავა, სედრაქის ადგილს დაიჭერს, საწავა რას იზამს? არაფერი. მთავრდება ნაწარმოები ისე, როგორც კარგი ბედნიერი ზღაპარი. აი ესე მთავრდება. როგორც უნდა დასრულებულიყო, ყველაფერი მისრულია სრულყოფილებამდე. ყველაფერი მისრულია იქამდე, რომ სამეფო შეიძლება ყველაფერი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მერვე დღეს ხდება. მერვე იქნება, სწორედ მერვე დღეს ხდება და ეს მერვე დღე ვიცით რა დღეც არის. ეს მერვე დღე სწორედ ალბათ სწორი შენიშვნა არის. ეს მერვე დღე იმ დღეს არ დასრულებულა, არ ვიცით როდის დასრულდა. მერვე დღეს მოიძებნა ლეონი და ლეონიდან იწყება მთელი უკვე გრძელი მერვე დღე, მთელი ეპოქა და აღარ დასრულებულა ეს. აღარ დასრულებულა. არც ასრულებს ავტორი. სადღაც ისეთ ბედნიერ მომენტში წვეთს და ამთავრებს, რომ არ დასრულდება თქვენი პაექრობა. ეს პაექრობაც არ არის პაექრობა და კამათი, ეს არის სიბრძნეთან ჭიდილი. უფრო სწორად აი რომ სიბრძნე რო იბრძვის, რო აღმოცენდეს, რო ამოვიდეს, აი როგორც ლორთქო ბალახი ამოდის მიწიდან, აი ესე ამოდის იმ დროს სიბრძნე და ესე ყვავის ზუსტად იმ მომენტში ჩერდება სწორედ თხრობა. რა დიდებული ვინმე ყვავდა ღმერთო შემოსალა რა. ხო და კიდევ არის ესეთი მომენტი. გავიხსენეთ ეს ნაწარმოები. კიდევ არის ესეთი ნადირობის მომენტი, ოღონდ ეს ნადირობის მომენტი მთელი ყველა იმ ნიშნებით, რაც კი ვახსენეთ ჩვენ, გაცოცხლებულია ახალ ქართულ ლიტერატურაში, ეს არის აკაკი წერეთლის ბაშიაჩუკში. ეს არ არის მთავარ სიუჟეტურ ხაზში. ეს არის მთავარი ნაწარმოების განვითარებაში, მაგრამ პარალელურ ხაზში, იქ აბდუშახილის ამბავში არის სწორედ ეს ნადირობის სცენა. ყველა იმ მომენტით, რაც კი აქამდე ვახსენეთ, ეს არის მონადირე, რომელიც მაინც ამბავი მაინც მოყევი რა. კარგი, მოკლედ ვიტყვი.
საქართველო არის ძნელბედობაში, იმიტომ რომ მთელი კახეთი დაპყრობილია სპარსთაგან. ფეიქარ ხანი ზის თელავში და განაგებს მთელ კახეთის მხარეს. ქართველები ბიძინა ჩოლოყაშვილის მეთაურობით ნელ-ნელა იკრიბებიან და გეგმავენ საქართველოში უბრალოდ კახეთში დიდ აჯანყებას, რომელიც მთელ კახეთის მხარეს თავისუფლებას მოუტანს. აქ აი ამ მოძრაობაში ჩართულია ბაშიაჩუკიც, იგივე ბაჩუკი ბაქრაძე, რომელიც იმერეთიდან არის გადმოსული, იმერელი აზნაური, რომელიც ობოლი იმერელი აზნაური, რომელიც გადმოსულია და გვერდში მარჯვენა ხელივით უდგას ბიძინა ჩოლოყაშვილს და აი ამ ვითარებაში კახეთი გმინავს სპარსთა უღელქვეშ და ემზადება თანდათან მზადდება აი კახეთის აჯანყება და აი ამ მომზადებაში ძალიან აქტიურობს ბაშიაჩუკი. აი ამ ეს ბაშიაჩუკი უცნაური ვინმეა. ყველგან ჩანს, აი ნაპერწკალი ვიცები როგორც ავთანდილი. შეიძლება ეს რამდენადმე ვეფხვის ტყაოსნის მომენტებიც არის, იმიტომ რომ თვითონ აკაკი წერეთელიც თავის სადიპლომო შრომაში სწორედ ვეფხვის ტყაოსანს შეეხო და მან ერთგვარ კუთხეებად ვეფხვის ტყაოსნის მთავარი გმირები ერთგვარი კუთხის წარმომადგენლებადაც კი დიდი კრიტიკაც დაიმსახურა, მაგრამ მაინც ეთყობა როგორც ჩანს ეს გამოკვდა რომ იქ ვეფხისტყაოსანი იყო ძირითადი საკითხავი, ბაშიაჩუკს და ვაჟები ავთანდილობდნენ, ზოგი ტარიელობდა, ზოგი ნესტადობდა, მოახლეები ასმათობდნენ და ქალბატონები კიდე ნესტანდარიჯანობდნენ და თინათინობდნენო. კი ეს მომენტები არის და აი აქ არის ასეთი მომენტი, რომ ფეიქარ ხანის ცხენოსანთა ჯარის უფროსი, ვინმე აბდუშაჰილი ერთ-ერთი მშვიდობიანი პერიოდის დროს ფეიქარ ხანი აწყობს თავისი უпростоრად ყეინა და ბრძანების დღეს აწყობს დიდებულ ზეიმს, ასპარეზობას გამართავს, იქ ჯირითი, იქ სხვა ასპარეზობა და იქ მაღლა შედგმული უпростоრად ჯირითის ტყორცნა, სარზე შემოდგმული ოქროს თასის ჩამოგდება, მაგრამ მას წინ უძღვის ჭიდაობა. ამ ჭიდაობაში ხშირად ჭიდაობდნენო ქართველებიო და სპარსელებიო და ძალიან ხშირად გამარჯვება ქართველებს ხდებოდა, მიუხედავად იმისა, რომ თათრები, სპარსელები ტანზე ქონწასულები გამოდიოდნენ, ეს ერთგვარი ხრინკი იყო, ხერხი იყო ჭიდაობაში, რომ მოწინააღმდეგეს ხელი თავისუფლად არ გასაგებია. აი ასევე რადგანაც სხვა მოჭიდავე არავინ ხარ ყავდათ იმ მომენტში სპარსელებს, ცხენოსანთა ჯარის უფროს აბდუშაჰილს თხოვა ფეიქარ ხანმა, რომ მისი ტახტზე აბრძანების დღეს გამობრძანებულიყო და ეჭიდავა. იმიტომ რომ წინა დღეებში ვინმე ქართველ კოზმანაშვილს თათრების ცნობილი ფალავანი კარგად გაულახავს და მას გამოსulis ასპარეზობის თავი აღარ ჰქონდა. ბეჭი ამოუგდო. გამოვა აბდუშაჰილი მისი გარეგნობა ზარავს მონახვალს, იმიტომ რომ მარმარილოსავი ჩამოსხმული ტოტება და ქეთქითულ ვაშების ცემა და სავწერ შოსანიეს უზარმაზარი ვაშკაცი და აი მასთან თითქოს ვერავინ ბედავს ჭიდაობას და უცებ იმ დროს რომ აბდუშაჰილი წრიდან გასვლას აპირობს, გამოვარდება თმაგაჩეჩილი ვინმე ახალგაზრდა, ისე რომ სანამ აბდუშაჰილი მთელ ცერემონიალს მოასწრებს ეს გაქანდება მისკენ, აბდუშაჰილი რა თქმა უნდა ხვდება რომ მოწინააღმდეგე გამოქანდა, მაგრამ შემდეგ სჭირდება ეს თავის სასამართლებლად, მივარდება ეს ახალგაზრდა ეცემა წელში, გამოჰკრავს არმას, გაშლის დაბლა აბდუშაჰილის დაანარცხებს მიწაზე, გამარჯვებული დაჰკრავს ფავშზე ფეხს და გავარდება. აბდუშაჰილი იმართლებს თავს, რომ ჯერ სალამიც არ გამეთავებინა, ანუ რიტუალი არ ჩამატარებინა მოწინააღმდეგთან შეხვედრისა და ის ღალატით მომვარდაო. მოძებნიან ხელახლა გამოიყვანენ ამ თმაგაჩეჩილ ახალგაზრდას და ხელახლა მოხდება მათი შერკინება. ამ შერკინებაში მარჯვედ იქცევა ეს ახალგაზრდა, ყველანაირად უსხლტის აბდუშაჰილს და ბოლოს უპოვნის მომენტს, გამოჰკრავს ხერხს, წამოიღებს უпростоრად მოავლებს ხერხს, წამოიღებს კისრულით და ისე დაარეხვებს მეწაზე, რომ წამოდგომაც კი გაუჭირდებდა აბდუშაჰილს და აი შაითანო, მაშინ ქართველები გახარებულები მიაკივლებენ, ახლა გინდა შეიტანეთ, გინდა გამოიტანეთ ეგ თქვენი რუმბივით გაგვარებული პალავანიო. აბდუშაჰილს აი ეს მომენტი, აბდუშაჰილს წამოაყენებენ უფრო სირცხვილისგან გაბრუებულს, ვიდრე დამარცხებისა და მიწაზე დანარცხებისაგან, უფრო სირცხვილით გაბრუებულსო. აი ამის შემდეგ ჩაიდებს აბდუშაჰილი გულში ამ
პიროვნებასთან შეხვედრას. გაიგებს რომ ეს არის ბაშიაჩუკი. იქ ასპარეზობა მაშინ არ მთავრდება, ასპარეზობაში შემდეგ მოდის ის რომ არის ჯირითის დროს ბაშიაჩუკი მოღალატე მაყაშვილს თავს აგდებინებს და გამოიკიდებიან თათრები, მაგრამ ამაოდ ბაშიაჩუკის ძებნა ჩაივლის უშედეგოდ. ბაშიაჩუკი მათ მიერ შექმნილი სახელია თავშიშველს ნიშნავს. ეძებს აბდუშახილიც ამ ბაშიაჩუკს. ოღონ ეძებს არა ისე როგორც თათრები, როგორ რომ 1000 ოქროს დააწესებენ მისი თავის საფასურად და ფეიქარ-ხანი გამწარებულია, მით უმეტეს იცის რომ ეს პარტიზანული ომები ქართველების არასვენებს მას, ხანსად გამოჩნდებიან ქართველები ხანსად და თათრების მომხრეებს აწეოკებენ და იკლებენ. და აი აბდუშახილი თავისებურად ცდილობს ბაშიაჩუკისთვის სამაგიეროს გადახდას. ნიშნულოვანი ალბათ ისიც რომ ბაშიაჩუკი ამ მომენტშიც ჯერ ვიდრე გავითარდებოდეს მოვლენები და თავის დასასრულს მიაღწევდეს, ბაშიაჩუკი არა უკაცრავად აბდუშახილი არ ფიქრობს 1000 ოქროზე. მისთვის მთავარი არის ხვარავი. კი, მისთვის მთავარია უშუალოდ შეხვედრა ბაშიაჩუკთან. რაღაცა ხერხით გაიგებენ რომ ბაშიაჩუკს თურმე ბინა ჰქონია თელავში, ერთ-ერთი თელავის განაპირას ერთ-ერთი ქვრივი ქალისა, სადაც მიდიოდა, იქ იღებდა სურსათ თუ საჭირო ნივთებს და შეთქმულებისთვის მიჰქონდა. მოკლედ გაიგებენ რომ რაღაც ბინაზე თურმე ახერხებს ბაშიაჩუკი გამოჩენას. ეს მოენის სახით შეიტყობს, რა თქმა უნდა, მოენის სახით შეიტყობს ფეიქარ-ხანი, რომ არ გაგგრძელდეს ამბავი ეს თიმსალმაკოა, ტერტერას ქვრივი, მისის ამ პირით შეიტყობს ფეიქარ-ხანი და გადაწყვეტს, რომ აბდუშახილს სწორედ აი მისცეს სამაგიეროს გადახდის საშუალება და ეტყვის რომ ეხლა დაგიდგა სამაგიეროს გადახდის ჟამი, ბაშიაჩუკი აქა და აქ თურმე სტუმრობს, ამა და ამ გარკვეულ ღამეს იქ მივა და შენ იცი რომ და შენმა ვაშკაცობამო. აბდუშახილი ამას არ თulis. აი ესაც კი გამოუარჩევს. მე მინდოდა მეთქვა რომ ყველა ის მონადირე თუ ყველა ის პერსონაჟი რომელიც განძამდე მიდის, გამორჩეულია. რითია გამორჩეული მაგალითად ფარნავაზი? ვიცით უკვე რითია გამორჩეული თუნდაც ამირანი, გასაგებია ვიცით მისი გამორჩეულობა, რითია გამორჩეული მირიანი, მისი გამორჩეულობა სწორედ იმაშია რომ გული აქვს, სწორედ ქრისტესთვის მომზადებული გული გაქვს, რომ არაფრით გამორჩეული მეფე არ არის, არც ბრძოლით, არც სიკისკასით, არც განსაკუთრებული ქონებით, არც მართვით, ერთადერთი იმით რომ მისი გული მზად არის ქრისტესთვის გადასაშლელად, ქრისტეს ქვეშ დასაფენად და სწორედ ეს გული მზად აღმოჩნდებას. აი სწორედ მირიანის გულმა შეიცნო ქრისტე და შეიცნო სწორედ იმ დროს, როცა აი მოემზადა. და აი სწორედ აბდუშახილიც სწორედ ესეა. აბდუშახილი არ იწყებს შურისძიებაზე ფიქრს ისე როგორც ფიქრობენ დანარჩენები. ის ფიქრობს არა, რა ვაშკაცობაა რომ ლაჩრულად მივხვდა, ჩაუსაფრდე, თავს დავესხა და ასე მოკლა. ის წინასწარ მიდის, წინასწარ გამაფრთხილებელ ამბავს უტოვებს ბაშიაჩუკს, რომ არ აღმოჩნდეს გარკვეულ დროს, გარკვეულ ადგილზე და მართლაც როდესაც აბდუშახილი თავისი ჯარით თავს დაესხმის ამ ადგილს, სადაც თითქოს სტუმრობდა ბაშიაჩუკი, მიდიოდა ხოლმე და რაღაცა გარკვეულ საჭიროებას იღებდა, დაესხმიან თავს და აღმოჩნდება, რომ იქ არანაირი ბაშიაჩუკი არ არის. მაშ აბდუშახილმა ჯერ ერთხელ გადადგა ის ნაბიჯი, რაც არასდროს სპარსელებს არ გადაუდგამთ. ეს არის მისი ვაშკაცობა, მისი ჰუმანურობა. მეორედ მოხდა ის, რომ როცა გაიგებს ფეიქარ-ხანი რომ თურმე შუამთის ტყეში, შუამთის მონასტერში მისთვის საწინააღმდეგო ამბები ხდება და ის კი არა ყეინისათვის გადასაცემი მზეთუნახავებით თურმე იქ გადაუმალავთ შეთქმულებსო, გასცემს ბრძანებას და ცხენოსანჯარს გაგზავნის შუამთის მონასტრის სასაკლებლად. აიკლებენ შუამთის მონასტერს, ამას გვიან გაიგებს აბდუშახილი, იმიტომ რომ სწორედ იმ დღეს როცა ბრძანება გაიცა შუამთის მონასტრის საკლებისა, აბდუშახილი მორიგი არ იყო, უბრალოდ შეუძლოდ გახლავთო და აბდუშახილი ძალიან ხშირად იყო მოწყენილი და დადარდიანებული, ძალიან ხშირად დადიოდა შუამთის ტყეში, იქნებ სადმე ბაშიაჩუკს გადავაწყდეო. შეიძლება მეგობრები ეკითხებოდნენ მისი დადარდიანების მიზეზს, მისი ასეთი სევდიანობის მიზეზს, მაგრამ ისე უბნებოდა რომ არაფერიც არ ამჭირსო, უარობდა და მალავდა თავისი დადარდიანების
დადარდიანების მიზეზით. დადარდიანება კი ეს იყო, რომ მას სურდა სამაგერო გადაეხადა, თავის ვაჟკაცობა შელახულა თვლიდა და უნდოდა პირისპირ შეხვედროდა ბაშიაჩუკს და მართლა ვაჟკაცობაში გამოეცადა. რა იქნებოდა, როგორ იქნებოდა მათი უშუალო შეხვედრის ეს არ ვიცით, მაგრამ ავტორმა ძალიან კარგად და მხატვრულად მოახერხა მათი შეხვედრა. და აი აბდუშახილი არ არის იმ დროს ცხენოსანი ჯარი აიკლებს შუამთის მონასტერს და აბდუშახილი რომ გაიგებს ამას გაქანდება, მაგრამ მანამდე სანამ ეს ამბავი მოხდება, მანამდე აბდუშახილი დახეწიალობს შუამთის ტყეში. ხან ნადირობას იმიზესებს და იმის თქმა მინდოდა, როგორც მონადირე დადის, მაგრამ გამორჩეული მონადირე. არ არის ის ვინც პირდაპირ ესე ხელაღებით ნებისმიერი ხერხით აპირებს. ვისთვისაც უბრალოდ ნადირის მოკლა საჭირო. აი აბდუშახილი დახეტიალობს შუამთის ტყეში და ხდება ასეთი რამ, რომ ტყეში მის წინ გამოჩნდება შველი, შემოხედავს თითქოს ნაცნობიაო, თითქოს მისთვის ნაცნობია, შველისთვის ნაცნობია და აი აბდუშახილი მოიმარჯვებს მშვილდისარს, შველი არ უფრთხის, არ გაურბის. მოზიდავს მშვილს, ერთ შვილს გააგორებს მიწაზე და აი შველთან მისული, აი ისევე როგორც ფარნავაზი. აი მის თქმა მინდა რომ სწორედ აბდუშახილის ნადირობაში თითქოს ყველაფერია ის ჩართული, დალიც, თითქოს განძიც, ფარნავაზის მომენტიც, ყველაფერი არის ჩართული. მირიან მეფის მომენტიცაა თითქოს მასში ჩართული. აი მიდის შველთან უნდა დასწუდეს შველს, რომ შველი წამოხტება ბარბაცით გააგრძელებს გზას. მიხვდება აბდუშახილის გაკვირებული, იმიტომ რომ შველი აქეთ ხანდახან აქეთ მოიხედავდა და აგრძელებდა ბარბაცით გზას. გაჰყვა აბდუშახილის შველს, რომ მისწეოდა, მაგრამ უფრო მისი უცნაური ქცევა აკვირვებს და აი გავიდა შველი ტყეშუა გულტყეში მინდორზე და მინდორის ბოლოში დაინახა ქალი, რომელიც ულამაზესი იყო, ნამდვილად ხალხი და ნადირობის ქალღმერთს რომ იტყვიან ის არისო. და ამოეფარა ხეს და უყურებს, მივიდა შველი, ამ ქალმა მართლაც როგორც ნადირობის ქალღმერთმა ისე მიხედა ამ შველს, გაბრაზდა იმაზე, რომ შველი დაჭრილიყო, ვინ დაჭრა, მიხედა შველს, უპატრონა, ყველანაირად ჭრილობა მოხფანა და აი სწორედ იმ დროს, როცა თავისი მანდილის ყუით, წანახევი ყუით უკრავდა ჭრილობას, აი ამ დროს ჩუმად მიუახლოვდა აბდუშახილი თავს დაადგა ისე რომ შველმა იგრძნო, იგუმანა, წამოხტა, გავარდა, მაგრამ მაინც არ გაიქცა. და ქალმა რომ შემოხედა, დაინახა თათარი, იკივლა, ერთი ხმამაღლა შეჰკივლა, ჩაიკეცა და უსულოდ მიესვენა. აი აბდუშახილი როგორ ექცევა ქალს, ჩვენ არ ვიცით ეხლა, ჩვენ ვიცით სპარსელების მოქცევა ქართველი ქალების მიმართ, მაგრამ ესე არ ექცევა, ულამაზესი ქალი დაინახა და ულამაზეს ქალთან მისი მოპყრობა არის სწორედ რა საოცრად რაინდული. ჯერ გამოფხიზლებას ცდილობს, მერე წყაროს წყალს მიასხამს და როცა მოასულიერებს, როგორც იქნა, მოასულიერებს ეტყვის, შენ და მე ძმა. ოღონდ მითხარი, საიდან ხარო, ჭირისუფალთან მიგიყვანო. აი ეს უკეთესი, აი მე ხან ვფიქრობ ხოლმე, რომ ალბათ ვაჟაფშაველამ რო ათქმევინა, ჯოყოლას დაახლოებით იმ დარი სიტყვებია, რომ იტირე მადლი იქნია, მე რა გამგევარ მაგისა, დიაც მუდამაც უხდება გლოვა ვაჟკაცს. აი დაახლოებით აი ესეთი თქმა, უცნაური თქმა არის შენ და მე აი უცნაურად ამას ახო არ ველით ჩვენ სპარსი და თათარი მეომრისაგან შენ და მე ძმა, უყურთ მითხარი საიდან ხარ რომ ჭირისუფალთან მიგიყვანო. ქალი მოასწრებს მარტო რომ მიმართულება უჩვენოს და გულშემოეყრება ისე. აი ყვანს აბდუშახილის ხელით მიყავს ეს ქალი და უყურებს და თავისსა ვერ გაურკვევია, ისეთი გრძნობა ემართება, რაც აი სწორედ რაღაცა ხდება, აი ეხლა ხდება მის გულში რაღაც უცნაური რამ. ხო იყო პირობა, ყველანაირი პირობა მასში ვაჟკაცობის, რაინდობის, მასში გამორჩეულობის, მაგრამ თითქოს ეხლა ხდება მეტამორფოზა, თითქოს ეხლა იქცევა. ქალის უცნობი არ იყო აბდუშახილი, მაგრამ მის გულში რა ხდებოდაო, თვითონაც ვერ გაიგო. მიადგება იქ მონასტრის კედელს, იმიტომ რომ შველი მიიყვან, შველი უცნაურად უყურებს. აი ამის თქმა მინდა
მინდა რომ აქ ნადირი ისე იქცევა რომ თითქოს მან უნდა მიიყვანოს ეს რა არის ნადირი აი რა არის ფარნავაზისთვის ირემი რა არის დაუშვათ თუნდაც ამირანის და მისი ძმებისთვის ის ოქროსრქიანი ირემი რა არის თუნდაც ის თხოთის მთა და ის გზა და სანადირო წასვლა ეს არის გზა საშუალება რომელთაც გმირი განძამდე უნდა მივიდეს მეტი აღარ მეორდება ის ჩვენ ამ შველს აღარსად აღარ წავაწყდებით ჩვენ მერე აბდუშახილიცაც კიდე შევხვდებით ნაწარმოებში შევხვდებით პირიმზისა პირმთვარისასაც მათი ამბებსაც გავიგებთ ერთისას ტრაგიკულს მეორისას ბედნიერებით ახსილს მაგრამ ეს შველი არსად აღარ ჩანს საერთოდ აღარ ჩანს მან თავისი მისია შეასრულა მან გმირი სწორედ განძამდე მიიყვანა ესე ხდება აღარც ფარნავაზისა ვიცით მან ირემს რა უყო და რა ქნა საერთოდ არაფერი არ გვაინტერესებს ასევე არ ვიცით ამირანმა და მისმა ძმებმა ემ ოქროსრქიანი ირემს რა უყვეს და რა არც ის აღარ ვიცით ბეთქილი რომ თეთრ შუნს გამოეკიდა რა მოხდა სად გაქრა ეს თეთრი შუნი დალი გამოჩნდა და დალმა მთელი მრისხანებით ამხილა თავისი მოღალატეული საქციელის გამო ქრებიან ესენი იმიტომ რომ ეს არის გზა ეს გზის როლს ასრულებს და მიყავს განძამდე აი ეს არის და აი ეს სწორედ მიიყვანს შველი ჭიშკრი გალავნამდე არის ჭიშკარი დაკეტილი ძეხორციელის ჭაჭანება არის მის დაასვენებს თავის ძვირფას განს აი ეს წერია სწორედ აქ არის წერია რომ თავის ძვირფას განსო დაასვენებს მინდორზე დააწვენს და შემოულის გალავანს სიფრთხილით შემოულის და ელდაეცა აღარ არის აღარც შველი აღარც ქალი არანაირი ჩამიჩუმი დიდხანს უარა უყურყუტა და დაბრუნდა და აი სწორედ მე მინდა იმის თქმა რომ აი ასე იწყება აი ესე მივიდა განძამდე და ესე დაიბადა აბდუშახილის გულში მზაობა იმისათვის რომ შემდეგ მართლაც ხელმეორედ შეხვედროდა პირმზისას მას შემდეგ რაც შუამთის მონასტერი აიკლეს სპარსელებმა და იქ უბედურება დატრიალდა აი ამ უბედურების გაგონებაზე ხო ახსოვდა აბდუშახილს რომ იქ უცნაური მშვენება ნახა უცნაური რამ ნახა რომელიც ცხოვრებაში არ ენახა ამბობდა რომ ალბათ იმასაც კი მადლობდა ღმერთს აი ეს არის საქმე რომ იმასაც კი მადლობდა ღმერთს რომ ერთხელ ნახა ეს საოცრება და ამ საოცრებამ ერთხელ შეძრა მისი გული და უტრიალებს იქ აბდუშახილი ამ გარემოს და ვეღარ ნახავს ამას მაგრამ აი შუამთის უბედურებას რომ შეიტყობს ადის და რას ხედავს და აი ამბობს კიდევ საოცარ სიტყვებს თავის პირველ რწმენაზე ამბობს რომელიც რწმენაზეც მაშინ დგას როგორც სპარსელი როგორც ირანელი რომ ნუ თუ ღმერთსო მაჰმადსო უნდოდაო ამის ხილვა ამდენი უბედურების და ამსეთი უმოწყალო დედაკაცების და ქალების და ბავშვების ხოცვა და შლეტა ან ეს რა ვაშკაცობაო და ამაზე ტირის მისი გული ტირის და განსაკუთრებით ეს სიმძიმილი კიდევ ერთხელ განწმენს მას აი თითქოს კიდევ ერთხელ გარდაქმნის განწმენს ამზადებს ამ ყველაფრისთვის და ნახავს იმ უბედურებას რომ შუაზე გაკვეთილი პირმთვარისა ერთ-ერთი ხის ქვეშ ქვაზე ასვენია შუაზე გაკვეთილი პირმთვარისა და უპატრონებს მას ბოლომდე იტირებს დამარხავს და ხშირად ამოდის მის საფლავზე ხშირად ამოდის და აი აქ სწორედ უფასდება რომ იტყვიან ხოლმე ეს დიდი გრძნობა და დიდი სიყვარული რომ მართლაც თავის იმ სიყვარულს და განშეხვდება მაშ რა შეხვდა რა სადამდე მიიყვანა ნადირობამ აბდუშახილი მიიყვანა თავის სიყვარულის პოვნამდე გარდა ამისა მე ვიცით როგორც გრძელდება ნაწარმოები რომ ის შეთქმულთა ბანაკშიც მოხვდება და იქ თავის ვინაობასაც გაიგებს ვინ ყოფილა და თავის წარმომავლობასაც გაიგებს და ყველაფერს და მაშინ ამბობს მთელი სული და გულით აღტყინებული რომ მიმიღეთ თქვენ გულშიო მათ შეჭრს რომ მეუბნება რომ თქვენი ჭირი და ლხინი გავიზიარო და აი აქ სწორედ იმის თქმა მინდა რომ აბდუშახილი მიიყვანა აი ამ ნადირობამ და ნადირმა განძამდე ეს განძი მისი სიყვარულიც იყო მისი ახალი შობა იყო ახალი დაბადება იყო ახალი აბდუშახილი დაიბადა მთლიანად ახალი აბდუშახილი დაიბადა თავისი მიჯნურობით თავისი ვინაობის გარკვევით იმით რომ რწმენას თავის თავდაპირველი და დაბადების დროინდელი რწმენა გაიგო ვინ იყო და რა იყო იმიტომ რომ არ არსებობდა მონათრული არ ყოფილიყო ამბობს რომ მე როცა წაუყვანიო რომ მე და დედა ჩემი სახლში ყოფილიყო და ჩემი და მღვდელთან ყოფილა გავარებულიო
ანუ მის ოჯახს მღვდელთან ურთიერთობა ჰქონდა და მომნათლავი არ იქნებოდა. აი ეს გვავარაუდებინებს თვითონ სარაიხსომება, იმიტომ რომ ძალიან ჩვილი ყოფილა. და აი სწორედ აბდუშახილის ეპიზოდში ყველა ის მომენტი და მოვლენა, რაც ჩვენ აქამდე ნადირობისა ვიცოდით, თითქოს გაცოცხლდა და ხელახლა დაიბადა ქართულ ლიტერატურაში. ხელახლა წარმოჩინდა ეს მოტივი და ამ მოტივმა ხელახლა ახალი ხორჩშესხმა ჰპოვა. ამიტომაც მინდოდა მეთქვა, რომ თავიდანვე იმის დასაწყისში, საუბრის დასაწყისში, რომ ეს ისეთი სიუჟეტური განვითარება იყო, რომ ამ სიუჟეტურმა განვითარებამ არა მარტო ძველ თქმულებებში, ლეგენდებში, ისტორიულ ამბებში, ხანდახან ჰაგიოგრაფიაშიც და ლიტერატურაში ჰპოვა მან თავისი გამოძახილი, არამედ ახალ ქართულ ლიტერატურაშიც მშვენიერ სიუჟეტურ ხაზად გამოდგა და მშვენიერ სიუჟეტურ ხაზად ჩაერთო. ისე ბუნებრივად, ისე კარგად, რომ არც ძველთან გაწყვიტა კავშირი და არც მთლად ისე ახალია, რომ ჩვენ პარალელი ვერ დავინახოთ. და ეს ნადირობა და მონადირეები ვინ იყვნენ და რა იყვნენ, რატომ მათ თავზე ხდებოდა ეს? იმიტომ რომ მათში ჩანს სწორედ ასე მფიქრობ და ასე მიმაჩნია, რომ განძი თვითონ ეძებს ამ მონადირეებს. მაგალითად, ამირანი სწორედ ამ ოქროს რქიანმა ირემმა მიიყვანა იმ კოშკამდე, სამცუმის კოშკამდე. ფარნავაზი სწორედ ამ ირემმა მიიყვანა იმ დიღმის გამოქვაბულამდე, სადაც განძი იყო დაფლული და წვიმაც იმიტომ წამოვიდა. ზოგნი შეიძლება ასე განმარტავენ, რომ გამორჩეული ნადირი მოკლა და განრისხდა ნადირთ ქალღმერთი და დაასხა წვიმამ ავდარი და რაღაც. არა, ეს სწორედ ყველაფერი ერთ მიზანს ემსახურება, რომ განძამდე დაუბრკოლებლად მივიდეს. ასე მივიდა აბდუშახილიც, ასე მივიდა მირიანიც დაუბრკოლებლად. ის წინააღობა, რაც მირიანს შეხვდა, ეს აუცილებელი იყო, მას უნდა დაბრნელებოდა თვალთ. ყველაფერი, რაც კი მანამდე ახსოვდა, ყველაფერი უნდა ბრნელს მოეცვა. აი თითქოს წაშლილიყო მისი გონებიდან და მეხსიერებიდან. მას როგორ უნდა წაიშალოს? ჯერ უნდა მოიცვას ბრნელმა და მერე მოვიდეს ნათელი. რა დროს მოდის ეს ნათელი? რა დროს პოულობენ გმირები განძს? რა დროს ხდება? აი საოცარი სასოწარკვეთილების ჟამს თითქოს. აი არ არის არანაირი ხსნა, არაფრის იმედი აღარ არის. ნუ რა არის ამირანი და მისი ძმები? ერთი უბრალო ბეჩავი საწყალი ობოლი ბალღები არიან, რომლებიც ნადირობით ირჩენენ თავს. რა იქნება გამოსავალი კაცმა არ იცის. ვინ არის ფარნავაზი? გამორჩეული სიკისკასით გამორჩეული და სიკვდილით გამორჩეული მონადირი, რომელიც ნადირობს, მაგრამ რა უშველოს მამულს არაფერი არ იცის ჯერ, რა ქნას. ან რა ეშველება კერპებისაგან დაბრნელებულ ქართლს მაშინ, როცა მით უმეტეს ის ხმა გავარდა, რომ მირიან მეფე ფიქრობს, რომ დაუბრუნდები ნადირობიდან და შეიძლება წმინდა ნინოს აღარ გააჩეროს აი აქ. აღარ გააჩეროს აქ მაყოლოვანში კი არა, საერთოდ მცხეთის გარშემოში არ გააჩეროს და გაგრძელდეს ისევ ბნელი კერპებისადმი თაყვანისცემა. აი თითქოს გამოსავალი აღარ არის. აღარანაირი მდგომარეობიდან საშველი აღარ არის და სწორედ ამ დროს ასე ვფიქრობ, რომ განძი გზავნის იმ ნადირს, განძი აჩვენებს და განძი ხსნის გზას, რომ მასთან ეს პერსონაჟი, ეს გმირი, ეს გმირი მივიდეს და სწორედ განძმა და მან ერთობლივად ახალი გზა დაიწყონ. შვენიერი. ესე იგი, იმდენად საინტერესოა შენთან ლაპარაკი, რომ პირდაპირ აღარ მინდა რომ დასრულდეს, მაგრამ ამჯერად დაგემშვიდობები მომავალი შეხვედრის იმედით, ამაში დარწმუნებული ვარ, რომ შენ არ გვეტყვი ამაზე უარს. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა გოდერძე არაბულს, არაჩვეულებრივ ფილოლოგს და ფოლკლორისტს. კარგად გზარდებოდეთ.